დილა მშვიდობის ბედნიერი დღე ყველას 19 ოქტომბერია ვიქოქებით და ვიწყებთ საქმიან დილას ყველაზე საქმიანი მაყურებლისთვის საქართველოში მადლობა ყველას ვინც უყურებს TV Pirvels თელეარხნის განმავლობაში გვიდგას გვერდში ჩვენ ბიზნესმედია საქართველოს რომელიც ვაწარმოებთ ექსკლუზიურად საქმიანი მაყურებლისთვის და TV Pirvelისთვის ჩვენს ბიზნეს გადაცემებს თვათ კარგი ამბით ვერ ვიწყებ, მაგრამ იმედია ეს ცოტა ცივ შხაპს მაინც შეიტანს ჩვენს პოლიტიკურ ბატალიებში, რომელიც საფინიშო ნიშნულზე არის უკვე გასული და ზეკ ყველას მოგვიწევს რომ წავიდეთ და ხმა მივცეთ ჩვენს ჩეულებს ადგილობრივ არჩევნებზე. ამასობაში კი ჩვენი ქვეყანა განათლების ხარისხით მსოფლიოს 127 ქვეყანას შორის 101 ადგილზეა. მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის მონაცემებით რეიტინგში საქართველოს, ეთიოპიას და მექსიკას შორის გახლავდა. განათლების ხარისხით რეიტინგის პირველ ადგილებს შვეიცარია, სინგაპური და ფინეთი ინაწილებენ, ხოლო საქართველოს მეზობელი ქვეყნებიდან რეიტინგში 45 ადგილზეა. აზერბაიჯანი 52-ზე რუსეთი სომხეთი 61-ზე, თურქეთი კი 99-ზე. განათლების სისტემის ხარისხის კრიტერიუმში საქართველოს ასევე ჩამორჩება მეზობელ ქვეყნებს და სიაში 107 ადგილზეა. გადავიდეთ თქვენთვის არანაკლებ მნიშვნელოვან თემაზე, როცა ამ ყველაფრის ჩაშლა ხდება სხვადასხვა მიმართულების თუ იგივე მეცნიერების ხარისხის მიხედვით, აი მაგალითად მათემატიკის და მეცნიერების განათლების ხარისხის კრიტერიუმით საქართველოს მსოფლიოს 127 ქვეყანას შორის 103 ადგილზეა. აღნიშნულ კრიტერიუმში საქართველოს ჩამორჩება თურქეთი, რომელიც 104 ადგილს იკავებს. პირველ პოზიციას კი მსოფლიოში სინგაპური იკავებს, უკრაინა მათემატიკისა და მეცნიერების განათლების ხარისხით. უკრაინა მსოფლიოში 27 ადგილზეა, სომხეთი 33, რუსეთი 51, ხოლო აზერბაიჯანი 66. განათლების სისტემით რომ ვერ დავიტყვეხნით ამ რეიტინგის გარეშეც ყველამ ვიცით, გასაუმჯობესებელი და დასახვეცი კიდევ ბევრი გვაქვს და მაინც არსებობს გამონაკლისები, მათ შორის სასიამოვნოს და ისეთიც საქმიან დილას რო ხდება. ადგილი, სადაც ინგლისურს სიმღერით სწავლობენ, სოციალურ ქსელში ამ ვიდეოს პოპულარობა ბევრს მოწმობს, მაგრამ ჯობს ნახოთ თუ ჯერჯერობით არ გინახავთ, ეს მართლაც არაჩვეულებრივი ვიდეოა. დილა ადრიან თუფაქს რა უსურვა, მაგრამ ასეთ გაკვეთილებს ატარებს დარეჯან გურასაშვილი და შედეგი რამდენიმე წუთში ნასწავლი, რამდენიმე ზმა, მარტივი წარსული დროის კითხვითი ფორმის წარმოებაა და ეს ყველაფერი არ არის. წარმატებები დარეჯან გურასაშვილს მით უმეტეს რომ როგორც ბიზნესმედია საქართველოს გააკეთა სწავლების ეს მეთოდი პირადად მისთვისაც ექსპერიმენტულია, ჯერ მხოლოდ რამდენიმე კვირიანი გამოცდილებით შედეგების შეჯამებას ქალბატონი დარეჯანი თავად ერიდება, თუმცა პირობა მოგვცა რომ სულ მალე შედეგებს გაგვაცნობს და სასურველი მიზნის მიღწევის შემთხვევაში წიგნის გამოცემასაც აპირებს და შვილიშვილების შესრულების სასწავლო ტრეკებსაც ჩაწერს.
რაცა ამდაგვარია, ვატყობ ბიზნესმედია საქართველოში და პირველში ჩემს აღებ. დილამშვიდობის ანა. დილამშვიდობის გიორგი. შენ როგორ მოგეწონა ეს ამბავი და საერთოდ ეს მეთოდი იმის სწავლისა? სიამოვნებით ვისწავლედი ასეთ მუსიკალურ ნოტებზე ნებისმიერ ენას, მაგრამ არ ამგონია რომ თუფაკი და 50 ცენტი თქვა ჩემი ვოკალით აღფრთოვანებულიყვნენ. მას ახალისა და სასარგებლოა, როცა ერთ პაკეტშია, კარგი და შესაბამისად საინტერესო, მაგრამ დილიდან რადგან განათლების თემით დავიწყოთ, გუშინდელი საქმის კურსის გამოშვებიდან მინდა მივამატო ამ თემას კიდევ ერთი კომენტარი დილის მაყურებლისთვისაც. სალმა მეცხოვარიშვილმა როგორც ჩვენთან ეთერშიც დაანონსა, თემურ ჭყონიასთან ინტერვიუს ნაწილები დოზირებულად შემოგთავაზა და ამჯერად ბიზნესმენის პასუხი მინდა მოვისმინოთ კითხვა რომელიც ახალგაზრდების განათლებაში მის წვლილს უკავშირდება. სამწუხაროდ ახლოს არ ვიყავი ბენდუქიძესთან. სამწუხაროდ ისე განვისთი, იმიტომ რომ რაღაცა მქონდა რომ უნდა შევეწინააღმდეგო მეთქი, ფიქრობდი სულ და მე რაღაცა მქონდა რომ ისეთი აი ოპოზიციური თემა მქონდა ამ კაცს, მაგრამ ძით პატივცემდი ძალიან. სამწუხაროდ გარდაიცვალა ვერ მოვასწარი დაახლოება, თორე რაც ეს აბსოლუტურად განსხვავებული პიროვნება იყო ჩვენ საუკუნეში, ესე ვთქვი და საქართველოს ბიზნეს სინამდვილეში თავისი ექსტრავაგანტული ქცევებით, სიდიდით და რაც მან გააკეთა, თქვათ განათლებაში რამხელა როლი ითამაშა და მაგის შურს, მე შურიან კაცია, მაგრამ შურს. და რატო ვერ მაგეთე, ვიცი? ვიღაცამ რომ შემადაროს ბენდუქიძესთან იმ ხელას ვერ გავხაჩავ და არ მინდა რომ პატრა გამომივიდეს. თუმცა თემურ ჭყონია ამ ინტერვიუში აღნიშნავს იმასაც, რომ ნამდვილად მნიშვნელოვანი არის განათლებაში ინვესტირება და მას აქვს პრეტენზია იმასთან დაკავშირებით, რა კვალიფიკაციასთანაც უხდება შეხება და ძალიან საინტერესო ნაწილი იყო თავად ამ კვალიფიკაციაზე საკუთარ თავს როგორ აფასებს ამ ყველაფერთან დაკავშირებით კი ვისაც თქვა გუშინდელი საქმის კურსი არ გინახავთ შეგიძლიათ BMG-ზე საინტერესო ინტერვიუს ნაწილებს გაეცნოთ. ხო, BMG-ზე ნამდვილად ნახავთ უამრავ ამონარიც სუპერ საინტერესო ინტერვიუსგან თემურ ჭყონიასთან ერთხელ ჩაწერ ამ ადამიანს და შემდეგ მთელი თვე შეგიძლია სხვადასხვა ამონარიდებს უკეთო დისტრიბუცია. ნამდვილად საინტერესო რესპონდენტია და დასაფასებელია მისი გულწრფელობა ყველა მიმართულებით, ეს არ ეხება მხოლოდ განათლების თემას და კახა ბენდუქიძეს, აი განათლების თემას ქართული საავიაციო ბაზრის სტატისტიკა უნდა გადავაბა მიმდინარე წლის 9 თვის განმავლობაში საქართველოს აეროპორტებმა ჩემო ბატონო რეგულარული და ჩარტერული რეისებით არც მეტი არც ნაკლები თითქმის კი არა და 3.200.000 მგზავრი გადაიყვანეს, რაც 46%-ით, ანუ თითქმის მილიონი მგზავრით აღემატება გასული წლის ანალოგიურ მონაცემებს. სამოქალაქო ავიაციის სააგენტო ადასტურებს რა ამ მონაცემებს აღნიშნავს, რომ რეგულარული რეისებით გადაყვანილ მგზავრთა რაოდენობის მიხედვით ლიდერი კვლავ თურქეთის ავიახაზებია და მას მთლიანი მოცულობის 11% უკავია აგერ თურქეთში კვლავ ასე ვთქვათ ავანგარდშია. წლის პირველ 9 თვეში ავიაკომპანია ჯამში 350.000-ზე მეტ მგზავრს მოემსახურა და გადაყვანილი მგზავრთა რაოდენობით ბაზრის 90%-ს ჩემო ბატონო ფლობენ უცხოური ავიაკომპანიები, ხოლო 10% მოდის ეროვნულ ავიახაზებზე. Georgian Airways-ი წლის 9 თვის განმავლობაში 9 თვის განმავლობაში მოემსახურა თითქმის 300.000, მაგრამ უფრო დაზუსტებით 298.964 მგზავრს და შესაბამისად მთლიანი მოცულობის 10% დაიკავა. მესამე ადგილზე ვიზიარია, რომელმაც 9 თვის განმავლობაში 240.055 მგზავრი გადაიყვანა. ავიაკომპანიაზე მგზავრთ ნაკადის 8% მოდის. 11.10.8. მესამეზე ვიზიარია. რეგულარული რეისებით გადაყვანილ მგზავრებს 7%-ით უკრაინის ავიახაზები მოსდევს 227.000 მგზავრით, მთლიანი მოცულობის 6% მოდის Fly Dubai-ზე, რომელიც 193.000 მგზავრს მოემსახურა. 155.697 მგზავრით მთლიანი მოცულობის 5% დაიკავა რუსულმა აეროფლოტმა. აი ეს არის მათი ბაზრის წილი. ურალის ავიახაზები 120.000 მგზავრით წარმოდგენილია და ბაზრის 4%-იანი წილი უკავია ბაზრის, ანუ გადაყვანილი მგზავრებისა. ავიახაზებმა ბაზრის 3%-ის დაკავება შეძლო, ყატარზეა საუბარი, რომელიც 100.000-იან ნიშნულს უახლოვდება, სულ რაღაცა 4.000-მდე მგზავრი აკლდება და ასევე 3%-იანი წილი მოდის ისრაელის ავიახაზებზე
რომელიც 93,000 მგზავრს მოემსახურა. პეგასუსი ასევე ამ ამპლიტუდაში არის 3%-იან მოცულობაში და 97,000 მგზავრით, რომელსაც აგერ ხედავთ ჩვენიერ ინფოგრაფიკებს. დანარჩენმა ავიაკომპანიებმა დაიკავეს მთლიანი მოცულობის 3%-ზე ნაკლები. გრაფიკულად მათ ჩამონათვალს ახლა სრულად ხედავთ, ანუ აი მთლიანად აისახა. ეხლა მეგონა რომ აეროპორტში მოხდი, ისე ჩამოიშალა ეს გრაფიკა, კარგია. და დეტალურად ჩვენს მეორე ვებგვერდზე შეგიძლიათ ნახოთ ეს ინფორმაცია და ანალიტიკა. Forbes G-ზეა საუბარი, რომელიც მიღმა, ასე ვთქვათ, უამრავი ანალიტიკური სტატიისა, თუ ჩემო ბატონო, ბლოგებისა, სხვადასხვა ამგვარ ინფორმაციებსაც დევს და ნუ ცხადია ერთ-ერთი მათთაგანი არის ავიაკომპანიების ერთგვარი რეიტინგი და ბაზრის მოცულობის წილი. კიდევ ერთი სავარაუდოდ ჩვენი ვებ პლატფორმის მკითხველისათვის ნაცნობი ამბავი უნდა გაუზიაროთ საქმიანი დილის მაყურებლებს, სანამ თქვათ აეროპორტში გამგზავრების სურვილი გასჩენიათ ამ გრაფიკების შემხედვარეს. ეს უკავშირდება თბილისი მარათონს 2017-ს, რომლის ჩაშლითაც გულდაწყვეტილ ადამიანებს სასიამოვნო ამბავს მივაწვდი დილიდან. გუშინ საქმიან დილაში მარიამ ადამიანის სიუჟეტის გასვლიდან რამდენიმე საათში გაირკვა, რომ მარათონი 2017 კვლავ დაგეგმილ ადგილას, ანუ 22 ოქტომბერს გაიმართება. როგორც თბილისის მერიაში აცხადებენ, შეცვლილია მხოლოდ დაწყების და დასრულების დრო, თუმცა არა ისე, როგორც ეს პირველადი შეთავაზებისას იყო. მართალია, მარიამის სიუჟეტისათვის გაკეთებულ კომენტარში ვიცე-მერი მარათონის ჩაშლაში პრობლემას საერთოდ ვერ ხედავდა, მაგრამ ფაქტია, რომ მერიაში პოზიციებს გადახედეს. თბილისის მერის ინფორმაციით, მარათონი დილის 9 საათის ნაცვლად დაიწყება 9:30-ზე და დღის 2 საათის ნაცვლად 11 საათზე დასრულდება, ანუ მარათონის დრო შემცირდა. თუმცა უნდა აღვნიშნოთ, რომ უწყებაში ამბობენ, რომ ასე დედაქალაქის ქუჩების პარალიზებას და მოქალაქეებისათვის დისკომფორტის შექმნის თავიდან აცილებას შეძლებენ და შესაბამისად ასე დათმობაზე წავიდნენ. თბილისის მერიამ გადაწყვეტილების მიღებისას, როგორც მარათონის მონაწილეების, ასევე მოქალაქეების ინტერესები გაითვალისწინა, ამბობენ დედაქალაქის მთავრობაში. მოკლედ, რაც უნდა იყოს, კომპრომისი შედგა და თბილისის მარათონი 2017 არ ჩაიშლება, საქველმოქმედო მიზნებით შესრულებული იქნება და რამდენიმე ათეული ქვეყნიდან დაგეგმილი რეისით სავარაუდოდ შესრულდება და იქ გრაფიკაზე, რომელსაც ჩვენ ახლა უყურებთ, უახლოეს მომავალში კიდევ საინტერესო ცვლილებები იქნება. ამ დღეების განმავლობაში კიდევ ერთხელ ვაკვირდები და რამდენად მნიშვნელოვანია საზოგადოებრივი აქტივობა და ზოგადად აქტიურობა, მათ შორის მასმედიითაც არგუმენტებით საიმისოდ, რომ ადამიანებმა სწორი გადაწყვეტილება მიიღონ და ეს გადაწყვეტილება მე მიმაჩნია, რომ სწორია, არა იმის გამო, რომ ის ბევრმა გააპროტესტა, არამედ მგონია, რომ ტრადიციების დამკვიდრება ძალიან მნიშვნელოვანია. და სანამ დღევანდელი საქმიანი დილის გეგმას და ანონს კიდევ ერთხელ გადავხედავთ, მოკლე ინფორმაცია ჩვენი ერთგული მაყურებელი ემიგრანტებისთვის განსაკუთრებით მათთვის, ვინც ისრაელში არალეგალურად არის, ისრაელში საქართველოს კონსულის ალექსანდრე ჯიშკარიანის ინფორმაციით, ისრაელში არალეგალად მყოფი საქართველოს ის მოქალაქეები, ვინც 30 ოქტომბრამდე ნებაყოფლობით დაბრუნდება საქართველოში, არ მესროლოთ ძმებო, ქართველი ვარ, ისრაელში ხელმეორედ შესვლას 10 წლის ნაცვლად 1 წელიწადში შეძლებენ. მისი თქმით, უკვე 3 თვეა მოქმედებს და 30 ოქტომბრამდე ძალაშია სპეციალური ერთობლივი ინიციატივა, რომელიც ისრაელის ტერიტორიაზე არალეგალურად მყოფ საქართველოს მოქალაქეებს შესაძლებლობას აძლევს ნებაყოფლობით ღირსეულად ყოველგვარი დაკავებისა და სადეპორტაციო ცენტრებში დროის დაყოვნების გარეშე დაბრუნდნენ საქართველოში. მნიშვნელოვანია, რომ მათ ვინც ამ ინიციატივით დაბრუნდება, ისრაელში ხელმეორედ შესვლაზე, როგორც მოგახსენეთ, 10 წლის ნაცვლად მხოლოდ 1 წლიანი შეზღუდვა დაუწესდებათ. ეს არ არის ჩემი სიტყვები, მე მხოლოდ ციტირებდი ბატონ კონსულს, ბატონ ჯიშკარიანს და მისივე ინფორმაციით დღესდღეობით ისრაელის ტერიტორიაზე მათი ინფორმაციით არალეგალურად 5000-დან 6000-მდე საქართველოს მოქალაქე იმყოფება. არ ვიცი ხა თუ დამატებით ამასთან დაკავშირებით კიდევ დაგჭირდათ კონსულტაცია და არ მიგიწვლებათ ხელი ჩვენ ამ ინფორმაციას ხადია ჩვენი საინფორმაციოების ვებგვერდების და სხვა საინფორმაციო საშუალებითაც გავავრცელებთ, მაგრამ ხადია უნდა მიმართოთ საქართველოს საკონსულოს
ისრაელში. დადგა დრო საქმიანი დილის ანონსისა, მოდი ვნახოთ დღეს დიდი სტუმრიანობა საქმიან დილაში. ვნახოთ აბა ვის უმასპინძლებთ დილა ადრიანთან საქმიანად. 13 ოქტომბერს საქმიანად ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად იწყებენ მიხეილ ბატიაშვილი, ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის რექტორი. გორგი ანალიტიკით თამარ ზამთარაძე, BS მარკეტინგის სამსახურის ხელმძღვანელი გვერდება. ზაზა აბაშიძის სტუმრები იქნებიან ჯოზეფ სმიტი და ალეკო ელისაშვილი. ირაკლი ქირია, itechnic-ის მარკეტინგის მენეჯერი და itechnic-ის აღმასრულებელი მენეჯერი სალომე გუგეშაშვილი შემოგვიერთდებიან. იგა ქარდავას სტუმრები ქეთი ადეიშვილი, King David-ის მარკეტინგის და გაყიდვების დირექტორი და ნინი მარიამიძე King David-ის მარკეტინგის სამსახურის უფროსი იქნებიან. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა TV პირველზე. კასპის სასურსათო ქარხნის პრობლემები და ჩაშლილი გეგმები შეერთებულ შტატებში ყველაზე პოპულარული პროდუქცია ქართული ტყემლები და საწებლებია. სამეგრელოში ჩხოროწყუს მუნიციპალიტეტის სოფელ მუხურში მეფუტკრეობის საცდელი ბაზა გაიხსნა. ბაზა 2 ლაბორატორიის, საოფისე და დამხმარე შენობა ნაგებობისგან შედგება, სადაც შესაძლებელია ქართული ფუტკრის ჯიშის, ხალასი ქართული ფუტკრის ჯიშის გამოყვანა, სელექცია და მაღალპროდუქტიული ჯიშის გავრცელება მთელი ქვეყნის მასშტაბით. თბილისში ეკონომიკის სამინისტროს ყოფილი შენობის ადგილას ასაშენებელი სასტუმროს ფასადის კონცეპტუალურ პროექტს ხვალინგი ხელახლა, ანუ თავიდან შეარჩევს. ხარ რჩებაში დავეშტილება ანა რომ ცოტა დაითარცა ის ადგილი ჯორჯიაშვილის ქუჩაზე ეკონომიკის სამინისტროს ყოფილი შენობა. ჯერ იყო და გადადიოდნენ, გადავიდნენ და ისევ ქირით არიან ამდენი ხანია. სწორედ ამის აღნიშნა მინდოდა. ყობა არ მოეწონა რაღაცა პროექტები, რომელიც მათ წინასწარ შეარჩიეს, რაც კარგია ახლა, იმიტომ რომ თუ რაღაცას კარგს შეარჩევენ, იმიტომ რომ მაინც ქალაქის ცენტრია, ეს მხოლოდ მათ შემოსავლებს გადის, ეს მათი საკუთრებაა და ცხადია დისკრეციაც და ყველანაირი უფლება მათ შორის გემოვნებითიც არქიტექტურაში მათ ხარეს არის. მაგ თავარია ვადები არ დაირღვას, თორემ ეს შენობა, რომლის ფასადიც დღეს საკმაოდ ნანგრევებით არის წარმოდგენილი, დარწმუნებული ვარ, რომ ბევრად უკეთესი იქნება და რაც უფრო კარგი იქნება, მით უკეთესი, თუმცა იმის აღნიშვნა მინდოდა, რომ თავად ეკონომიკის სამინისტროს აქვს შენობა მოსაძიებელი და ვნახოთ როგორ გაირკვევა ეს ამბავი, მოვასწრებენ თუ არა ისინი ახალ სამთავრობო ქალაქად წოდებულ დასახლებაში გადაბარგებას, მშენებლობის დასრულებას თუ იქამდე კიდევ მოუწევთ, რომ ახალი ფართი შეარჩიონ და ქირა გადაიხადო. მოკლედ ამ ყველაფერს ამ ბიზნესი ახლავს ვერ მოისმენთ, იმიტომ რომ ჯერ ეს ყველაფერი გარკვეული არის, თუმცა საინტერესო ამბები მოგემზადეთ და რამდენიმე წამში ვართ პირდაპირ ეთერში. სფეროში ნადნობების მწარმოებლები მოთხოვნის ზრდას ელოდებიან. სულხან ხვედელიძე ამბობს, რომ ამ დროისთვის 1 ტონა სილიკომანგანუმის ფასი $1,230 დიაპაზონშია და ზრდის დინამიკას ის მომავალში შეინარჩუნებს, რადგან ნედლეულის ფასი უკვე გაზრდილია. ამის გათვალისწინებით მომავალ თვეში ფასის $80-100 ზრდას ვარაუდობენ. ბაზარზე მოთხოვნის ზრდას ელოდება ასევე ჯორჯიან მანგანეზის სპეცმმართველიც. მას პროგნოზის საფუძველის ბაზრის კონიუნქტურა აძლევს. სამეგრელოში ჩხოროწყუს მუნიციპალიტეტის სოფელ მუხურში მეფუტკრეობის საცდელი ბაზა გაიხსნა. ბაზა 2 ლაბორატორიის, საოფისე და დამხმარე შენობა ნაგებობებისგან შედგება. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით ბაზაზე განთავსებულია სასელექციო და სანაშენე მეურნეობა, სადაც შესაძლებელი არის ხალასი ქართული ფუტკრის ჯიშის გამოყვანა, სელექცია და მაღალპროდუქტიული ჯიშის გავრცელება მთელი ქვეყნის მასშტაბით. პარლამენტის აგრარული კომიტეტის თავმჯდომარის განცხადებით, მუხურის მეფუტკრეობის საცდელი ბაზა უნიკალური პროექტია, რომელსაც ანალოგი ქვეყნის მასშტაბით არ აქვს და ეს ყველაზე მნიშვნელოვანია, რადგან მოემსახურება კავკასიური რუხი ფუტკრის ჯიშის აღდგენას და პოპულარიზაციას. სამინისტროს ინფორმაციით კი ბაზაზე სისტემურად მოეწყობა ღია კარის და სადემონსტრაციო დღეები, სწავლებას გაევლიან როგორც ფერმერები, ასევე მეფუტკრეობით დაინტერესებული პირები.
ნატახტარში თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი საწარმო გაიხსნა, რომელიც მხოლოდ ადგილობრივი ნედლეულით წელიწადში 50 ტონაზე მეტ სხვადასხვა ხილის ჭირს დაამუშავებს. საწარმოში ჯამურად $1,700,000 ამერიკული დოლარის ინვესტიციაა განხორციელებული, საიდანაც $1,400,000 სახელმწიფოს გრანტია, ხოლო $500,000 შეღავათიანი აგროკრედიტი. პროდუქცია სრულიად საექსპორტო ბაზრისთვის არის გათვლილი და ევროკავშირის ქვეყნებში ექსპორტზე გავა. საწარმოში 58 ადამიანია დასაქმებული. $1,300,000 ლარი მცირე და საშუალო ბიზნესის მხარდასაჭირად ევროკავშირისაგან ამ თანხას სოფლის მეურნეობის სექტორში მომუშავე ბიზნესის მხარდამჭერი ორგანიზაციები მიიღებენ, რათა სამეწარმეო სუბიექტებს დახმარება გაუწიონ ევროკავშირთან ღრმა და ყოვლისმომცველი სავაჭრო სივრცის შეთანხმების გამოყენების და ევროპის ბაზარზე ხელმისაწვდომობისათვის. დაგეგმილი ასევე ტრენინგების სურსათისმგებლობაზე, ექსპორტის და ორგანიზაციული განვითარების საკითხებზე. გარდა ამისა, პროექტი ამ ორგანიზაციებისათვის €5,000 ფარგლებში გრანტების გაცემასაც ითვალისწინებს. პროექტის პრეზენტაცია საქართველოს ფერმერთა ასოციაციამ პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად გუშინ გამართა და ღონისძიებას საქართველოში ევროკავშირის ელჩის მოადგილე და ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილე ესწრებოდნენ. მას შემდეგ რაც ხელი მოეწერა ხმადა ყოვლისმომცველ თავისუფალ სავაჭრო შეთანხმებას, ძალიან მნიშვნელოვანია ინფორმაციის გავრცელება, შესაბამისად არსებული ორგანიზაციების იქნება სექტორული თუ დარგობრივი ასოციაციის გაძლიერება, რაც საშუალებას მიცემს შემდგომ უკვე საქართველოში მომუშავე მცირე და საშუალო ფერმერულ მეურნეობებს, რომ ექსპორტზე გაიტანონ თავიანთი პროდუქცია, თუმცა აქ უნდა აღნიშნოთ, რომ პირველ რიგში რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს გახლავთ საინფორმაციო ხასიათი იმ მიმართებაში თუ რამდენად დადებითად მოახდენს ზეგავლენას ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო შეთანხმება რეგიონში მცხოვრებ ადამიანებს. შეთანხმება, რომელსაც ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება მოიცავს და ის სარგებელი, რომელიც მოაქვს ამ შეთანხმებას, აუცილებელია, რომ კომუნიკაცია მაქსიმალურად გაკეთდეს საზოგადოებასთან და ასევე კერძო სექტორთან, რომლებიც უშუალოდ ჩართულები არიან იმ რეგულაციების დანერგვაში და ევროსტანდარტების დანერგვაში, რომ გადაიარაღონ თავიანთი წარმოებები და ევროპული სტანდარტით ნაწარმოების პროდუქცია გაიტანონ ევროკავშირში. ჩვენ ვმუშაობთ ჩვენს პარტნიორებთან, რომელთა შორის მთავარი საქართველოს ფერმერთა ასოციაციაა. პროექტი ითვალისწინებს მცირე და საშუალო ბიზნესის მხარდაჭერას სოფლის მეურნეობის სექტორში, რომ მეწარმეებმა გააუმჯობესონ თავიანთი შესაძლებლობები მარკეტინგში და შეძლონ ევროკავშირის ბაზარზე საქონლის გატანა ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის შეთანხმების ფარგლებში. კასპის სასურსათო ქარხანა პროდუქციას შეერთებულ შტატებში რამდენიმე წელი აგზავნის. კომპანიის ხელმძღვანელი კი საქმის კურსთან დღეს ამბობს, რომ ყველაზე პოპულარული პროდუქცია ამერიკაში ქართული ტყემლები და საწებლებია. მისი თქმით, პროდუქცია ძირითადად ნიუ-იორკში იგზავნება და გათვლილია იქ მცხოვრებ ქართველებზე და პოსტსაბჭოთა ქვეყნების წარმომადგენლებზე. კომპანია საწებლების გარდა ამერიკაში ყიდის ასევე მურაბებს და ჯემებს. კომპანიის ხელმძღვანელი აღნიშნავს, რომ წელს ნაკლები პროდუქცია გამოუშვეს, ვიდრე ეს გასულ წელს იყო და როგორც თამას მერაბაშვილი ამბობს, მიზეზი ნედლეულის ნაკლებობაა. რაც შეეხება დაგეგმილ პროექტებს, კომპანიას უკვე 1 წელია შეჩერებული აქვს ნატურალური წვენების საამქროსა და სამაცივრე მეურნეობის მშენებლობა. ხელმძღვანელი განმარტავს, რომ მიზეზი ფინანსებია, რომლის მოპოვებაც ამ დრომდე ვერ მოახერხეს. საავტომობილო გზების დეპარტამენტმა გრიგოლეთი-ქობულეთის შემოვლითი გზის პირველი მონაკვეთის მშენებლის შერჩევა დაიწყო. გამოცხადებულ საერთაშორისო ტენდერის ფარგლებში კი დეპარტამენტს 8 პრეტენდენტმა მიმართა გზის 14,5 კილომეტრიანი მონაკვეთის მშენებლობას ევროპის საინვესტიციო ბანკი აფინანსებს. მშენებლობის პროექტი იქნება 4-ზოლიანი, 22 სახიდე გადასასვლელით და 4 სატრანსპორტო კვანძით, ასევე წყალგამტარი მილებისა და მიწისქვეშა გასასვლელების მშენებლობის გათვალისწინებით. ახალი საავტომობილო გზის მშენებლობა კი სრულად უზრუნველყოფს მაღალი ინტენსივობის საერთაშორისო მნიშვნელობის გზაზე მზარდი სატრანსპორტო ნაკადების გამტარუნარიანობას. თბილისში ეკონომიკის სამინისტროს ყოფილი შენობის ადგილას ასაშენებელი სასტუმროს ფასადის კონცეპტუალურ პროექტს ჰუალინგი თავიდან შეარჩევს. გაზაფხულზე შერჩეული ვიზუალის ცვლილება პროექტის ცვლილებამ განაპირობა. კომპანიაში ამბობენ, რომ სამინისტროს ყოფილი შენობის სრული დემონტაჟი განხორციელდება და ადგილზე ახალი აშენდება. კომპანიის მოთხოვნაა, რომ ფასადის საპროექტო სახე მაქსიმალურად უნდა ერწყმუდეს მიმდინარე გარემოს და ქალაქის იერსახეს. ფასადის კონცეპტუალური პროექტები კი დაინტერესებულმა პირებმა კომპანიას
20 ნოემბრის 18 საათამდე უნდა წარუდგინონ. კონკურსში გამოვლინდება 6 საუკეთესო პროექტი და დაწესებულია პრემიებიც. პროექტ 50 ქონება შენი სასტუმროსათვის ფარგლებში ციხის ძირში მდებარე 3303 კვადრატული კილომეტრი მიწის ნაკვეთი იყიდება. ობიექტი აუქციონზე სახელმწიფო ქონების ეროვნულმა სააგენტომ გამოიტანა. აუქციონი გუშინ არის გამოცხადებული და მისი დასრულების თარიღი 1 ნოემბერია. ობიექტის საწყისი ფასი 370,000 ლარია და შესაბამისად მსურველებმა სწორედ რამდენიმე დღეში უნდა მოახერხონ საკუთარი პოზიციების დაფიქსირება. ბოლო დროს დაფიქსირებულმა ტურისტული ნაკადების გაზრდილმა რაოდენობამ კი კიდევ უფრო საჭირო გახადა ქვეყანაში შესაბამისი ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარება. სწორედ ამ მიზნით ინვესტორებს თავაზობთ ტურისტულად მოთხოვნად ადგილებში მდებარე სახელმწიფო ქონების სასტუმროს ასაშენებლად. ნათქვამია სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოს მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში, რომელიც ამ აუქციონის პარალელურად გავრცელდა. სფერბანკი არაკომერციული კონსორციუმის Enterprise Ethereum ალიანსის წევრი გახდა, რომელიც ბლოკჩეინ ეთერიუმის რეალურ ბიზნესში გამოყენების შესაძლებლობებს სწავლობს. ალიანსი 2017 წლის თებერვალში შეიქმნა და მის შემადგენლობაში უმსხვილესი საერთაშორისო ფინანსური IT კომპანია, მათ შორის არის Credit Suisse, ING, JP Morgan, Deloitte, Microsoft და ასე შემდეგ. სფერბანკი პირველი რუსული ბანკია, რომელიც ამ ალიანსის წევრი გახდა. აქამდე ერთადერთი რუსული კომპანია, რომელიც კონსორციუმის წევრი იყო KIWI. როგორც სფერბანკის საკრედიტო ორგანიზაციის პირველი აღმასრულებელი დირექტორი ამბობს, ალიანსის წევრობა ბანკისთვის ახალი ეტაპი იქნება, რომელიც გახსნის შესაძლებლობას საერთაშორისო გადარიცხვებზე და ტექნოლოგიურ ექსპერტიზაზე მართულობით სექტორში. 2016 წლის სექტემბერში სფერბანკი ასევე შეუერთდა საერთაშორისო ბლოკჩეინ კონსორციუმს, რომელიც ფონდ Linux-ის მიერ 2015 წლის დეკემბერშია დაფუძნებული და არაკომერციულ კონსორციუმს წარმოადგენს. Dow Jones-ის ინდექსმა ისტორიაში პირველად 23,000 მიაღწია. ინდექსი 100 წლიან ისტორიაში ყველაზე მაღალ მაჩვენებელს აფიქსირებს. ინდექსი 22,000-იან ნიშნულზე მაღლა პირველად აგვისტოში დაიხურა. დონალდ ტრამპის გაპრეზიდენტების შემდეგ სხვათა შორის ინდექსი 4,600 პუნქტზე მეტად არის გაზრდილი. ინდექსზე მნიშვნელოვნად იმოქმედა United Health-ისა და Johnson & Johnson-ის მიერ მოგების შესახებ პროგნოზების ზრდა. კომპანიის აქციების ფასი 5,6%-დან 3% არის გაზრდილი. ასეთი ამბები გვაქვს საერთაშორისო ბირჟებზე, თუმცა ვნახოთ რა ხდება ქართულ სავალუტო ბაზარზე, ამას კი გიორგისგან მოვისმენთ. და სანამ სავალუტო მიმოხილვაზე გადავალთ, ანას სხვათა შორის ეს ოქტომბერი Dow Jones-ისთვის თუ რეკორდულია რამდენიმე ათწლეულის წინ 1987 წელს ზუსტად 19 ოქტომბერს Wall Street-ზე შავი ორშაბათი გათენდა. Dow Jones-ის ინდექსი 22,6% დაეცა, რამაც თავის მხრივ საერთაშორისო ფინანსურ ბირჟებზე დიდი კრახი გამოიწვია. ეს meltdown-ი, ეს კრიზისი ევროპის ქვეყნებს შორის მხოლოდ საფრანგეთს და ბელგიას არ შეხებია მეტნაკლებად. ესეც ცივი ამონარიდი ჩვენი მექსიერებიდან და კალენდრიდან. 18 ოქტომბრის ვაჭრობა კი არანაირი განსაკუთრებული ცვლილებებით არ გამოირჩევა. დოლარის ფასი კვლავ 2 ლარი და 58 თეთრია, ევროს ღირებულება 2 ლარი და 92 თეთრი შეადგინა. თურქული ლირით დაინტერესებულებმა 67 თეთრი მოიმარჯვეთ და ფუნტის საყიდლად კი გაამზადეთ 3 ლარი და 27 თეთრი. ესეთი ამბავია, აგერ გრაფიკაზეა, ჩემო ბატონო, თავიდან ბოლომდე ყველაფერი წარმოდგენილი დილიდან დაგჭირდებათ ეს ამბავი. სექტემბერში კი ქვეყანაში შემოსული ფულადი გზავნილების ნაკადების მოცულობა, ამაზე ბევრი ვისაუბრეთ, 124 მილიონ 400,000 დოლარი შეადგინა, ანუ ეს არის დაახლოებით 306 მილიონი ლარი, ცოტა მეტი, თითქმის 307 მილიონი, რაც 24%-ით, ანუ 24 მილიონი დოლარით მეტია გასული წლის სექტემბრის ანალოგიურ მაჩვენებელზე. სექტემბერში საქართველოსთან საზღვარგარეთ 19 მილიონი დოლარი გადაიგზავნა, ანუ ჩვენგან
გავიდა 19 მილიონი დოლარი, რაც ლარებში არის დაახლოებით 47 მილიონი ლარი, ნაცვლად 15 მილიონი 300,000 დოლარისა, რომელიც შარშან ამ დროს გადაიგზავნა. გიორგი, არაერთხელ აღვნიშნავს, რომ პრაქტიკულად უცვლელი არის გადმორიცხვებში იმ ქვეყნების ჩამონათვალი, რომელიც საქართველოში, საიდანაც საქართველოში ფულს აგზავნიან. ყველაზე დიდი წილი კვლავ რუსეთზე მოდის, სექტემბერში საქართველოდან რუსეთში 7,8 მილიონი დოლარია გადარიცხული და ამასთანავე რუსეთიდან საქართველოში 40,700,000 დოლარის გადმორიცხვა მოხდა. 2 მილიონი გადაერიცხა საქართველოდან უკრაინაში, ასევე ამავე პერიოდში ქვეყანაში უკრაინიდან 2,200,000 დოლარია გადმორიცხული, 1,600,000 თურქეთში გადაერიცხა, ხოლო 1,100,000-ის გადმორიცხვა მოხდა პირიქით შესაბამისად. ხო. საქართველოში კი აი ამ გადმორიცხული თანხების მოცულობა გადარიცხვათა სისტემითაც დიდად არ შეცვლილა, ჩემო ანა, იგივე რეიტინგი რო გავაკეთოთ რაღაც დონეზე, ანუ საუბარია ზალატაია კარონაზე, რომელიც მთლიანი მოცულობის 25%-ს ატარებს და რეალური გადარიცხვები მასზე მოდის 31 მილიონ დოლარზე მეტი. Western Union-ი მეორე ადგილზე გახლავთ 22,600,000 დოლარით და იგი გადარიცხვას მთელი თანხების 18,2%-ს და მესამე ადგილზე არის Unistream 16,4%. ამას მოყვება უკვე Intel Express-ი 12,400,000 დოლარით, კონტაქტი 5,200,000 დოლარით, MoneyGram-ი და თითქმის 14 მილიონი დოლარით, მაგ ბაზრის მოცულობის 11,2%-ია. შემდეგ უკვე მოდიან RIA, RICOGRAM-ი, რომლებიც კრავენ ამ ასე ვთქვათ ათეულს, მთლიანი მოცულობის 2,8%-ის ფარგლებში. საქართველოდან გადარიცხული თანხების უმეტესობაც ზოლოტაია კარონაზე მოდის, ანუ აქედან გადარიცხული თანხების, იგი მთლიანი მოცულობის 29%-ს, ანუ დაახლოებით ზოლოტაია კარონამ საქართველოდან გადარიცხული თანხების 7,5 მილიონი დოლარი გაატარა, გადარიცხული თანხების 27%, აქ Western Union-ზე მოდის 5,2 მილიონი დოლარი. Unistream-ი მესამე ადგილზეა აქაც და მან გადარიცხვებში თანამონაწილეობა საქართველოდან უცხოეთში გადარიცხვებში თანამონაწილეობა მიიღო 2,6 მილიონი დოლარით. ანუ საბაზრო წილი Unistream-ის 14%-ის ფარგლებშია. ესეც ამ დილისთვის ბოლო რეიტინგი ფინანსური თუ ესეთი რამ შეიძლება იყოს. Plus რეიტინგი არ არის, მაგრამ ახლა უფრო გაცილებით მნიშვნელოვანი და საინტერესო პროგნოზი გველის წინ გარემოს ეროვნული სააგენტოს ყველაზე დადასტურებული ინფორმაცია ამინდის პროგნოზთან დაკავშირებით საქმიანი დილის ეთერით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. გარემოს ეროვნული სააგენტო იტყობინება, რომ ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება სამხრეთიდან გადმონაცვლებული თბილი ჰაერის მასები და მოსალოდნელია დროგამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, თუმცა უმეტესად უნალექოთ ჩაევლის დღე და იქროლებს აღმოსავლეთის ქარი. სოხუმში 22 გრადუსი იქნება და უნალექოთ ჩაევლის დღე, ბათუმში 21 გრადუსი დაფიქსირდება და ქობულეთში 22 გრადუსია ნავარაუდევი. ქუთაისში შედარებით თბილა, ისევე როგორც ზუგდიდში და 25 გრადუსი დაფიქსირდება, ოზურგეთში 24 გრადუსია ნავარაუდევი და ონში 20 გრადუსი. გორშიც 20 გრადუსი იქნება, ცხინვალში მაქსიმალური ტემპერატურა 19 გრადუსს მიაღწევს, ისევე როგორც მარნეულში. რუსთავში უნალექოთ ჩაევლის უმეტესად დღე და აქაც 19 გრადუსია მოსალოდნელი, ახალციხეში 16 გრადუსი დაფიქსირდება და ბორჯომშიც 16 გრადუსია ნავარაუდევი. ბაკურიანში მაქსიმალური ტემპერატურა 13 გრადუსს მიაღწევს, ახალქალაქში 12 გრადუსი იქნება, სტეფანწმინდაში 9, თელავში კი 18 გრადუსი. რაც შეეხება დედაქალაქს, დროგამოშვებით ღრუბლიანობის მომატებას ველოდებით, უმეტესად უნალექოთ ჩაევლის დღე და იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. მაქსიმალური ტემპერატურა დღის განმავლობაში 18 გრადუსი იქნება. ბათუმზე გამახსენდა სოციალურ ქსელში მოქალაქემ Facebook-ს მომხმარებელი მანანა ძიძიშვილი წყლის თემას ვაგრძელებ. წყლის სააბონენტო გადასახადის ქვითარი გაავრცელა. მე ჩამორჩი ეთყობა მოვლენებს, სადაც წყლის გადასახადი არის, არ ვიცი მე, რამდენიმე ათასი მგონი 52,000, ხო? დაახლოებით. ბათუმის და ესეთი სტატუსი ქონდა. ბათუმის წყალი ხო კარგად ხარ, გირეკავს და არ მპასუხობ.
ერთ სულს რომ ამხელა გადასახადი მომაწერეთ თან ორი კვირაა ბათუმში არ ვიმყოფები და საერთოდ გადაკეტილი მქონდა მთელი წყალი, მთელი ბათუმის მომხარებელების წყალი მე რატო გადავიხადო წერს მანანა ძიძიშვილი ინფორმაცია კომპანია ბათუმის წყალში კი აცხადებენ რომ აბონენტი გადაამოწმეს და შეცდომა დაფიქსირდა. ანუ ქალბატონ მანანას არ აქვს 52000 ლარი გადასახდელი, თუმცა ეს არ იყო მთლად სასიამოვნო ისე იმფონზე როცა მთელ აჭარაში წყალდიდობა იყო ფაქტობრივად ამ დღების გამო უხენალე მთელი წლის ნაკადი მასთან მის მრიცხველთან დატრიალდა. ან როგორც ნული შეეშალა თან რაღაცა 3 ციფრი. ნუ ყოველ შემთხვევაში ეს არ არის ან სასიამოვნო ამორტყმული ჩეკებიდან, როცა ჩვენ ადამიანებს ურჩევთ რომ რა გავაკეთო თუ სალარო აპარატმა 2 მილიონის ჩეკი ამომიგდო. აიღეთ ფული და მოხიეთ ქვეყნიდან. ამ დროს რა უნდა ურჩიოთ? შემოსავლების დროა ტევ პირველზე. მალე დაგიბრუნდებით. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის სტუდენტურ სტარტაპთან საქართველოს ეროვნული მუზეუმი თანამშრომლობას იწყებს. ამ სიახლეზე ვაპირებთ საუბარს სტუმართან ერთად. პროექტის პირველ ეტაპზე მუზეუმში დაცული ნიკო ფიროსმანის 18 ნახატისათვის შეიქმნა ვირტუალური საინფორმაციო კომპონენტები, აუდიო და ტექსტური ჩანაწერები, რომელიც პრეზენტაციის შემდეგ ხელმისაწვდომი ნებისმიერი დამთვალიერებლისთვის იქნება. მიხეილ ბატიაშვილი გვერდება ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის რექტორი. და ამ სიახლესთან დაკავშირებით უფრო მეტ ინფორმაციას ის მოგვაწვდის. დილამშვიდობის ბატონო მიხეილ, მადლობა რომ ხართ საქმიანი დილის სტუმარი. სანამ შემდეგ ეტაპებზე გადავალთ, რომელიც საკმაოდ მოცულობითია და ძალიან ბევრ მიმართულებას მოიცავს, მოდით ჯერ ფიროსმანთან დაკავშირებით გითხავთ, ვისი იდეა იყო, ვინ გააკეთა ეს პროექტი და რას ნიშნავს ყველასთვის ხელმისაწვდომობა ინტერესის შემთხვევაში? მოგესალმებით დილამშვიდობისა. პირველ რიგში შეგვიძლია ვთქვა, ძალიან მოხარული ვართ. ტექნოლოგიები იმდენად ბევრ სფეროში შემოდის, რომ ალბათ ხელოვნებაც ერთ-ერთი მიმართულებაა, სადაც ასევე მნიშვნელოვანია ტექნოლოგიების დანერგვა და მნიშვნელოვანი ნაბიჯია, რომ ჩვენ უნივერსიტეტში სწორედ იგივე ჩვენი სტუდენტების და ჩვენი აბიტურიენტების პირველი სტარტაპი, რომელიც შეიძლება ჩავთვალოთ, რომ უკვე წარმატებული შემდგარი ბიზნეს პროექტია, სადაც ჩართული იყვნენ ჩვენი სტუდენტები და რაც ნიშნავს რეალურად ფაქტიურად ხელოვნების ნიმუშების გაცოცხლებას, ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ტექნოლოგიები შემოდის იგივე ხელოვნებაში, მუზეუმში და ტექნოლოგია შეუძლია იგივე მუზეუმში დავათვალიეროთ ჩვენი შესანიშნავი მხატვრების ნახატები და მობილური აპლიკაციების საშუალებით მოусმინოთ, როგორც ვთქვათ, იგივე ამ ნახატების აღწერას, იგივე ჩვენი ცნობილი მხატვრების ისტორიებს, წავიკითხოთ მათ შესახებ, გავეცნოთ რაც შეიძლება მეტი ინფორმაციას და ეს ყველაფერი შესაძლებელია ჩვეულებრივი მობილური ტელეფონით, ასევე წლის ბოლომდე. ეს აპლიკაცია გათვლი გაქვთ, რომ უნდა გახდეს ფასიანი თუ შემდეგ უკვე თანამშრომლობით თავად მუზეუმთან მოხდება, თქვათ, რაღაცა ფორმით აპლიკაციის და და იგივე მუზეუმის ერთობლივი პროექტის წარმოქმნა? ეს რეალურად ჩვენი უნივერსიტეტი ფაქტიურად არის პლატფორმი იმისთვის, რომ იგივე ჩვენმა სტუდენტებმა და სხვადასხვა ორგანიზაციებმა ითანამშრომლონ. ჩვენი მიზანი იყო პირველ რიგში ამ პლატფორმზე შემდგარიყო ეს თანამშრომლობა, რომელიც უკვე წარმატებით განხორციელდა და უკვე შემდეგი ეტაპია იგივე ჩვენი სტუდენტების და მუზეუმის ხელმძღვანელობა, როგორც ჩამოყალიბდება რა ფორმაზე უკვე ურთიერთთანამშრომლობს, რომელიც ფიქრობთ, რომ იგივე როგორც ჩვენი სტუდენტების სტარტაპისთვის, ისე ვთქვათ, ეროვნული მუზეუმისთვის იქნება როგორც წარმატებული ბიზნეს პროექტი. ანუ აი დილამშვიდობის მიშა. ანუ მაინტერესებს ეს რაღაცა ამ პლატფორმაზე, რომელიც შეიქმნა, რეალურად როგორ შეიძლება განახლდეს, ვთქვათ, რაღაცა ამის საშუალებაც ფაქტია, რომ იძლევა, მაგრამ ეს კოლექციები როგორ დაემატება, ვთქვათ, შეიძლება ახალი შემოვიდეს, ან პირიქით გაიხსნას რაღაცა ძველი რახან მუზეუმთან და შესაბამისად არქივთანაც არის წვდომა. აი ამის დაგროვება როგორ მოხდება ამ უნიკალური ბიბლიოგრაფიის? დიახ, პირველ რიგში ცოტა მარტივად რო ავხსნათ, ხო, ეს არის ნებისმიერი მობილური ტელეფონი, შესაძლებელია ჩვეულებრივ ხო ტელეფონში ჩვეულებრივ კამერას ყველა ვხმარობთ, ხო? იგივე ფოტოს გადაღების დროს საკმარისია ჩვეულებრივი კამერა, მივანათოთ იგივე ასეთი ხელოვნების ნიმუშს, რომ ავტომატურად უკვე თვითონ ცნობს მობილური ტელეფონის რა ხელოვნების ნიმუშია და შესაბამისად იწყებს თვითონ ამ ნიმუშზე ინფორმაციის, როგორც აუდიო ჩანაწერის, ვიდეო მასალის, ტექსტური მასალის გამოტანას რეალურად. ნუ თავისთავად ის
ჩვენი საგანძური რაც არსებობს რეალურად ყველა ესეთი ნიმუში იგივე ფიროსმანით დავიწყეთ და ეს უკვე არსებობს ასევე ეს იქნება კაკაბაძე იქნება ელენე ანუ სხვა მიმართულებებით გაგრძელდება და შესაძლებელია თავისთავად რომ რეალურად ახალი ექსპოზიციების დროს რომ ესეთი ინფორმაცია მარტივად დაემატოს რასთავარია პლატფორმა შექმნილია სადაც შესაძლებელია თავისთავად უკვე ნებისმიერი ესეთი გამოფენის დროს დაემატოს ინფორმაცია იგივე თქვათ ხშირად აი ძალიან მოხარული ვართ რომ ეხაც ეროვნულ მუზეუმში ბოტიჩელის ის არის ძალიან ცნობილი ნამუშევარი წარმოდგენილი უახლოეს პერიოდში ასევე ვიცით რომ იგეგმება ასეთი იმის განვითარება და შესაძლებელია თავისთავად ესეთი ექსპონატების დამატების შემთხვევაში რომ დაემატოს ეს ინფორმაცია და როგორც ვიცით მუზეუმიც გეგმავს რომ გარდა თქვათ საკუთარი ტელეფონებისა თვითონაც გქონდეს პატარა ზომის პლანშეტები რომელთაც ისარგებლებენ და რაც ყველაზე ძალიან გვიხარია ქართველი მომხმარებლების გარდა ასე ძალიან ბევრი ტურისტი სტუმრობს იგივე ჩვენც მოწვევ ვიყავით რამდენიმე დღის წინ ამ პრეზენტაციის რომელიც ამ სტარტაპს ჭირდება ძალიან მნიშვნელოვანი არის ასევე საინფორმაციო მხარდაჭერა ამ შემთხვევაში სრულად მუზეუმის მხრიდან იქნება მათ შორის ინფორმაციები მიწოდებული და არის მიწოდებული ამ სტარტაპზე მომუშავე ადამიანებისთვის და კიდევ ერთი მინდა რომ ვისაუბროთ ასევე ვირტუალურ მუზეუმზეც ეს კიდევ ერთი ცალკე პროექტი არის ფაქტობრივად რომელიც შესაძლებლობა იძლევა რომ აი აქ მაგალითად ამ სტუდიიდან რომელიმე მუზეუმი დავათვალიეროთ. ესეც იქნება გაერთიანებული უკვე შემდეგი ეტაპისათვის ამავე პლატფორმაზე? პირველ რიგში გვინდა ვთქვათ რომ ერთი შეიძლება გქონდეს სტარტაპ იდეა, კარგი, მაგრამ მეორეა რეალობა განხორციელებამდე მიიყვანო. რაც ფიქრობთ რომ ეს შევძელით, ანუ შედგა ურთიერთობა უნივერსიტეტს, ჩვენ სტუდენტებს იგივე ეროვნული მუზეუმის ხელმძღვანელობასთან, სამეცნიერო წრეებთან, ანუ ეს მასალა რომელიც დამუშავდა, რომელიც საკმაოდ კარგი გამოცდილება არა მარტო იმისთვის, რომ რეალურად ეს პროდუქტი მიიღო, რომელიც უკვე წარმატებით მუშაობს, არამედ შემდეგი პროექტებისთვისაც, ანუ ჩვენ მივხვდით, რომ ეს სრულად შესაძლებელია უმოკლეს დროში და მეორე ეტაპზე თქვენ როდესაც საუბრობთ, ეს არის ვირტუალური მუზეუმი, რომელიც ფაქტიურად ესეც სრულიად სიახლეა და აქაც ძალიან მოხარულია. ანუ ბევრი თქვათ ვებგვერდი იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ რომელიმე ქვეყნის ნებისმიერ მუზეუმში მოვხვდეთ და დავათვალიეროთ 3D ფორმატით, ისე რომ მქონდეს აღქმა სივრცისაც. ანუ ჩვენთვის არის სიახლე. ჩვენთვის არის სიახლე მართლაც და მართლაც სიახლეა ერთი ის რომ თქვათ ეს იდეა არსებობდეს როგორც საუბრობთ მეორე მიიყვანოთ ტექნიკურ შესრულებამდე და ამ შემთხვევაში საუბრობთ იმაზე რომ უკვე ესეთი ნიმუში გაკეთებულია ჩვენი სპეციალისტების მიერ და ასევე მოხარული ვართ რომ ამაშიც სტუდენტები მონაწილეობენ რეალურად და პირველი ნიმუში უკვე არსებობს რომელიც წარმატებით ფუნქციონირებს ეხლა მიმდინარეობს მეორე ეტაპზე მუშაობა ფაქტიურად არეალი ძალიან დიდია დაწყებული იგივე ჩვენი ღვინის ისტორიიდან დამთავრებული თბილისის ისტორია, იგივე საქართველოს ისტორია, ეროვნული საგანძური. ეხლა მუშაობთ მიმართულებებზე, კონკრეტულად რა მიმართულებებია იქნება არჩეული, სადაც ასევე ვფიქრობთ, რომ უახლოეს პერიოდში ეს მუშაობა დასრულდება, მაგრამ რაც თავარია, უკვე ეს წარმატებით ჩვენი უნივერსიტეტის მხრიდან უკვე განხორციელებულია, ამის მოდელი რეალურად არსებობს ამის ნიმუში, რომელიც უკვე წარმატებით ფუნქციონირებს და როგორც თქვენ აღნიშნეთ, უკვე როგორც სხვა ქვეყნებში ეს მარტივად შესაძლებელია და ხელმისაწვდომია, იგივე ფიქრობთ, რომ ძალიან მალე საქართველოს იქნება და ამით ისარგებლებენ არა მარტო ქართველი მომხმარებლები, ასევე ძალიან ბევრი ტურისტიც, ასევე რამდენიმე ენაზე იქნება ეს ინფორმაცია წარმოდგენილი და კიდევ ერთი თქვენი და მუზეუმის ურთიერთობის ნაწილი მაინტერესებს, ექსკლუზივი აქვს თუ არა ამ კონკრეტულ სტარტაპს მუზეუმთან თანამშრომლობისას, როდესაც ის ამ პროექტებს ბოლომდე განახორციელებს. თუ ეს მხოლოდ თავარი არის ალბათ მონდომება რეალურად და რაც ძალიან გვიხარია ჩვენი სტუდენტების ენთუზიაზმი ამ პროექტში მონაწილეობს. მუზეუმი ყველასთვის გახსნილი ორგანიზაცია, როგორც ჩვენი უნივერსიტეტი და თავისთავად იგივე ეროვნული მუზეუმის თავისთავად მიესალმება ყველა იმ წამოწყებას, მით უმეტეს ახალგაზრდების, რომელიც რეალურად შეიძლება გადავიდეს, როგორც ჩვენ მაგალითზე ვაჩვენეთ, წარმატებულ შედეგზე რეალურად და ეს თანამშრომლობა, რომელიც რამდენიმე თვის წინ დავიწყეთ, ხოლოდ კარგი მაგალითია თუნდაც ხვებისთვის რეალურად, რომ იგივე შესაძლებელია ესეთ ორგანიზაციების ურთიერთთანამშრომლობა და რაც ყველაზე მთავარია, შედეგი
შედეგის მომტანი იყო, რაც შევძელით და უკვე გადაიზარდა რეალურ პროდუქტში. ბიზნეს პროექტად მისი ქცევა და მინდა კიდევ ერთი კითხოთ, ამ შემთხვევაში უკვე უნივერსიტეტთან დაკავშირებით, რამდენადაც ჩვენთვის არის ცნობილი NASA-ს პროექტის ფარგლებში ახალი საგანმანათლებლო კონცეფციის ამოქმედებას აპირებთ. ცოტა მეტი დეტალი რომ გითხრათ ამაზე, სანამ ჩვენ დრო ამოიწურება. პირველ რიგში ძალიან მოხარული ვართ, რომ რამდენიმე დღის წინ ჩამოვიდა მართლაც უნიკალური ტექნიკა, გულად პაკარდის, რომელიც რეგიონში გვაძლევს იმის შესაძლებლობას, აი ხა ერთ-ერთი პროექტი ვახსენეთ ეროვნულ მუზეუმთან ერთად. ანუ ისეთი ტექნიკა, რომელიც იძლევა სწორედ ესეთი ძალიან მაღალ ტექნოლოგიური პროექტების განხორციელებას. ერთი შეიძლება ქონდეს იდეა, საკმაოდ კარგი, მაგრამ არ ქონდეს რესურსი და ტექნიკური შესაძლებლობა. ხა უზარმაზარი ინვესტიცია გაკეთდა ამ პროექტში, რომელიც გულისხმობს სწორედ პირველი ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ეს არის NASA-სთან თანამშრომლობა, იგივე ვირტუალური რეალობის გამოყენებით, როდესაც ჩვენი სპეციალისტები ჩართული იქნებიან სხვადასხვა ქვეყნის სპეციალისტებთან სწორედ კოსმოსის ათვისების პროექტში და კიდე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რაც არის ესეთი ცენტრის შექმნა, რომელიც რამდენიმე დღის წინ დასრულდა ჩვენ უნივერსიტეტში, იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ ასევე სხვადასხვა მიმართულებით ეს ტექნიკური შესაძლებლობა გამოვიყენოთ და იგივე ჩვენ ქვეყანაში ავითაროთ ტექნოლოგიები, რომელიც ვფიქრობთ, რომ ესეთი ცენტრის შექმნის გარეშე ფაქტიურად წარმოუდგენელი იყო. და ეს ერთ-ერთი დიდი კომპონენტია NASA-ს პროექტში მონაწილეობა, რომელიც გულისხმობს როგორც ჩვენი სპეციალისტების კვალიფიკაციის ამაღლებას, ასევე ჩვენი ახალი სტუდენტების გაჩენას, რომელიც ესეთ საერთაშორისო პროექტებში იქნებიან ჩართულები და მართლაც მოხარული ვართ, იმიტომ რომ არა მარტო რეგიონში, არამედ იგივე პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან ფაქტიურად ჩვენ ორნი ვართ რეგიონი და წარმოდგენილი, რომელიც მივიღებთ მონაწილეობას და რა როგორ თქვით, ერთია რომ თქვათ მიიღო ეს ცოდნა და გამოცდილება, რომელიც არა მარტო დაგვეხმარება როგორც ამ პროექტში მონაწილეობაში, ისევე სხვადასხვა მიმართულებებით ვანვითაროთ ტექნოლოგიური სფერო, რომელიც დაგვეხმარება ასევე როგორც თქვით, რომ რეგიონში ერთ-ერთი ჩვენი ხშირად გვიხსენებია იგივე თქვენ ტელევიზიაში, რომ გვაქვს ისეთი საკმაოდ კარგი ამბიცია, რომ რეგიონში გავხდეთ ლიდერები, როგორც იგივე ტექნოლოგიის სფეროში საკმაოდ მე წარმატებას გისურვებ და წარმატებას უსურვებ ყველა იმ სტუდენტს, რომელიც ასე აქტიურად არის ჩართული და რაც თავარია აქვთ სურვილი, მონდომება და მუშაობენ იმისათვის, რომ იყვნენ ლიდერები საქართველოში და არა მხოლოდ საქართველოში ეს ის სფეროა, რომელიც განსაკუთრებულ შესაძლებლობებს იძლევა მთელი მსოფლიოს მასშტაბით. მიხეილ ბატიაშვილი ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის რექტორი ვსტუმრობდა საქმიანი ბლოგში. ჩვენ მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება წინ და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. ბიზნეს საჯარო და კერძო თანამშრომლობის პროექტების იდენტიფიცირების უფლება ექნება. საჯარო და კერძო თანამშრომლობის შესახებ კანონპროექტის განხილვებს პარლამენტი იწყებს. დასრულებულ მშენებლობებში დეფექტების დაზღვევის მექანიზმის შესახებ ეკონომიკის სამინისტროს და კერძო სექტორს შორის მოლაპარაკებები გრძელდება. 2017 წლის მესამე კვარტლის მდგომარეობით საქართველოში ნედლი ნავთობის გადამუშავების შედეგად 11,291 ტონა ნავთობპროდუქტია წარმოებული. ბიზნესი ახლებით ვართ პირდაპირ ეთერში ბიზნეს საჯარო და კერძო თანამშრომლობის პროექტების იდენტიფიცირების უფლება ექნება. ამის შესახებ საქმის კურსთან საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილემ განაცხადა. მისი თქმით, კანონის თანახმად პროექტების ინიცირების უფლება უფლებამოსილ ორგანოებს ექნებათ. უფლებამოსილ ორგანოებად კი სამინისტრო, მუნიციპალიტეტის, სახელმწიფო საწარმოები, ასევე აჭარის და აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობა და სხვა უწყებები ჩაითვლება, რაც კანონითაც გაიწერება. ბიზნეს შეუძლია იდენტიფიცირება პროექტის, ინიცირება მხოლოდ უფლებამოსილ ორგანოს შეუძლია. შესაბამისად, იქნება სფეროები, რომელიც დადგინდება, სადაც ბიზნეს შეუძლია მიმართოს უფლებამოსილ ორგანოს, თუ ეს არის ენერგეტიკა, ენერგეტიკის სამინისტროს და ასე შემდეგ, თავისი იდეით, რომ მას აქვს იდეა და ამის განხორციელების შესაძლებლობა მხოლოდ იდეა არ კმარა, ბუნებრივია, ეს იქნება განხილული შესაბამის უწყებასთან ერთად და თუ, ანუ ასე ვთქვათ, მისაღები იქნება, მიეცემა მსვლელობა. რა შემთხვევაში იქნება მისაღები, თუ ცალსახად გამოჩნდება ამ პროექტის მიხედვით, რომ ეს პროექტი ემსახურება საჯარო ინტერესს და ამ პროექტის განხორციელებით სახელმწიფო მიიღებს უფრო მეტ სარგებელს იმ შემთხვევასთან შედარებით, თუ თვითონ სახელმწიფო მარტო განახორციელებდა ამ პროექტს.
აუდიტის სამსახური მსოფლიო ფეხბურთის ვარსკვლავების მონაწილეობით 29 სექტემბერს გამართულ საქველმოქმედო მატჩთან დაკავშირებით მოკვლევას აწარმოებს. როგორც მედიას აუდიტის სამსახურის პოლიტიკური პარტიების ფინანსური საქმიანობის მონიტორინგის სამსახურის უფროსმა ზურაბ აზნაურაშვილმა განუცხადა, საფეხბურთო მატჩთან დაკავშირებით აუდიტის სამსახურმა ფეხბურთის ფედერაციისგან გამოთხოვილი ინფორმაცია მიიღო. ამ ეტაპზე კი დამატებითი მოკვლევა მატჩის სპონსორებთან დაკავშირებით მიმდინარეობს. 29 სექტემბერს დინამო არენაზე მსოფლიო ფეხბურთის ვარსკვლავებმა გამართეს საქველმოქმედო მატჩი, საიდანაც შემოსული თანხა ბორჯომ ხარაგაულის დამწვარი ტყის აღდგენას მოხმარდება. დასრულებულ მშენებლობებში დეფექტების დაზღვევის მექანიზმის შესახებ ეკონომიკის სამინისტროს და კერძო სექტორს შორის კი მოლაპარაკებები გრძელდება. როგორც ირმა ქავთარაძემ ბიზნეს მედიასთან აღნიშნა, ვიდრე ამ მიმართულებით რეგულაციები დაზუსტდება, მთავრობა ბიზნეს სექტორის ინტერესების გათვალისწინება შეეცდება. როგორც ჩვენთვის სადაზღვევო ინდუსტრიისგან არის ცნობილი, შენობებში შესაძლო დეფექტების დაზღვევა სავალდებულო, სავარაუდოდ 10 წლის მანძილზე იქნება. ჩვენ გვაქვს შეხვედრები სადაზღვევო კომპანიებთან და სამშენებლო კომპანიებთან, რათა შემოღებული იქნეს დაზღვევა იმ შენობებისა, რომლებიც უკვე ექსპლუატაციაში იქნება მიღებული, თუმცა დაზღვევასთან მიმართებით ჩვენ გვჭირდება შესაბამისი ქვეყნების გამოცდილება, სადაც ეს სისტემა უკვე მოქმედებს და ჩვენ ამჟამად კომუნიკაციაში ვართ საერთაშორისო დონორ ორგანიზაციებთან, საფინანსო ინსტიტუტებთან, ჩვენს მეგობარ ქვეყნებთან იმ კუთხით, რომ იმათმა შესაბამისი გამოცდილება გაგვიზიარონ და მაქსიმალურად ისე იქნეს შემუშავებული ეს კანონმდებლობა, რომ მაქსიმალურად იქნეს გათვალისწინებული ერთი მხრივ ყველა ის მოთხოვნა, რაც არის გასათვალისწინებელი და მეორე მხრივ დაცული იყოს სრულად ბიზნესის ინტერესები, ისევე როგორც მოქალაქეების ინტერესები. ტრანსკასპიური მილსადენის პროექტის პრომოუტერი კომპანია Westream Caspian Pipeline Company Limited გეგმავს, რომ საგრანტო განაცხადი შეიტანოს ევროკავშირის მიერ გამოყოფილი სეფის დაფინანსების მოსაპოვებლად 2017-2020 წლის პაკეტში. ამასთან ამ დროისთვის ევროკავშირის იენას ელექტრონული განაცხადების სისტემაში ტრანსკასპიური მილსადენის შესწავლასთან დაკავშირებით კომპანიის სახელით უკვე წარდგენილია ორი განაცხადი. ევროკავშირის მოქმედი წესების და რეგულაციების შესაბამისად კი აუცილებელია პროექტების სპონსორი იურიდიული პირის ფინანსური მხარდაჭერის წარდგენა. საბოლოო გარანტიის გაცემა დამოკიდებული იქნება ევროკავშირის მიერ გრანტის დამტკიცებაზე. ტრანსადრიატიკული გაზსადენი, რომლითაც ევროპაში აზერბაიჯანული გაზის ტრანსპორტირება მოხდება, იტალიას ევროპისათვის გაზის ჰაბად გადააქცევს. ასეთი განცხადება გააკეთა სააგენტო AG-სთან სოკარის წარმომადგენლებმა. მას ექნება მნიშვნელოვნად დადებითი გავლენა ტაპზია საუბარი იტალიის ეკონომიკაზე. უკვე არსებობს კონტრაქტები კომპანიებთან მთელი იტალიის მასშტაბით და ამ კონტრაქტების ღირებულება 7 მილიარდი დოლარია, ამბობს ის და აღნიშნავს, რომ ტაპს პროექტის მიღმა მომავალი განსაკუთრებით მასშტაბური აქვს. 2017 წლის მესამე კვარტლის მდგომარეობით საქართველოში ნედლი ნავთობის გადამუშავების შედეგად 11291 ნახევარი ტონა ნავთობპროდუქტებია წარმოებული. ნავთობისა და გაზის სააგენტოს ცნობით დღეისთვის ქვეყანაში 2 ლიცენზირებული ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა, ესენია შეპს გლობუსი და შეპს ზდ ნავთობის კომპანია. ორივე საწარმოზე ლიცენზიები 2015 წელს გაიცადა, განისაზღვრა 25 წლის ვადით, მათგან გლობუსის ქარხანა სხვადასხვა მიზეზების გამო ამ ეტაპზე არ ახორციელებს ნედლი ნავთობის გადამუშავებას. ზდ ნავთობის კომპანია კი მდებარეობს გარდაბნის მუნიციპალიტეტის სოფელ მარტყოფში, ბაზიარის ტერიტორიაზე და მისი წარმადობა ტექნოლოგიური პროექტის მიხედვით 130,000 ტონას შეადგენს წელიწადში. სოფლის მეურნეობის მინისტრი ლევან დავითაშვილი აზიური ფაროსანას მიერ ციტრუსის მოსავლის 50-60%-ის განადგურებას ცრუ ინფორმაციას უწოდებს. ის ამბობს, რომ პრეპარატები, რომლებიც ეფექტურად მუშაობს, აზიური ფაროსანას წინააღმდეგ მოსახლეობას უკვე დარიგებული აქვს. ფერმერების განცხადებით კი აზიურმა ფაროსანამ თხილის შემდეგ ციტრუსის დაახლოებით 60%-მდე მოსავალი უკვე გაანადგურა.
Absolutურად სრულ ინფორმაცია, მე ვფიქრობ, რომ ციტრუსის დიდი მოსავალი ჩვენ გვექნება ხარისხიანი, იმიტომ რომ ჩატარდა ყველა ის სამუშაო, რაც შეიძლება დიდ ფართობებში ჩატარებულიყო აჭარის სოფლის მეურნეობის სამინისტროს მხრიდან და ასევე პრეპარატები, რომელიც აბსოლუტურად ეფექტურად მუშაობს აზიური ხაროსანის წინააღმდეგ, მოსახლეობას აქვს დარიგებული და ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ მოსახლეობა დავარწმუნოთ, რომ ეს პრეპარატები გამოიყენონ იმისთვის, რომ მოსავალი გადაარჩინონ. ამ ეტაპზე ეს აბსოლუტურად სრულ ინფორმაცია. 2017 წლის მეორე კვარტალში საქართველოში ქათმის და წარმოებული კვერცხის რაოდენობა შემცირდა. ამის შესახებ სტატისტიკის მიერ გამოქვეყნებული ანგარიში ტყობინება ბოლო მონაცემებით კი ფერმერებსა და შინამეურნეობებში 11,700,000 ფრინველია, რაც 2016 წლის შესაბამის მონაცემთან შედარებით 43,000-ით ნაკლებია. რაც შეეხება წარმოებული კვერცხის რაოდენობას, ის მეორე კვარტალის მდგომარეობით 151,800,000-ია, რაც 2016 წელთან შედარებით 7 მილიონი კვერცხით ნაკლებია. ქათამი შემოდის, აი თქვათ ეს ქათამი არის, აი შეხედეთ ქათამი, აი ესეთი საცალო ბაზრობაზე არის ეს იყიდება ქსელში, რომლის იდენტიფიკაცია და მიკვლევადობა ნულის ტოლია. ასეთი არ შეიძლება იყიდებოდეს საქართველოს კანონმდებლობის მიხედვით. ეს გამორიცხულია და ხანდახან შემოდის უცბად აი ესეთი ქათმები, რომელიც პარკებში არის და საერთოდ ქართული წარწერა საერთოდ არ აქვს. ხო, არც დაწესებული არც ისე კანონის დარღვევა ისეთი. როგორც ერთი, ისე მეორე არის კანონის დარღვევა. საქმე რაში მდგომარეობს, რომ ეს არის თავარი მიზეზი იმისაც, რომ ეხლა მეკითხეთ, ეხლა საქმე როგორ არის, ყურეთ, ასეთი ქათამი თქვენ შენიშნეთ, რომ არის დაბალფასში არის და ეს ქათმები კონკურენციას უწევენ ძირითადად აი ეს წვრილ წარმოებლებს. რომელიც ძალიან ბევრია საქართველოში, რომელიც აწარმოებდნენ A კატეგორიის ფერმულ ქათამს, რომელიც საკმაოდ გემრიელი და ყველაფერი, მაგრამ თქვენც კარგად იცით, რომ საქართველო არის ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე ღარიბი ქვეყანა. ამიტომ როდესაც ერთი წვრივ არის ქათამი 5-6 ლარის და მეორე არის 2.5 3 ლარის, ადამიანი მიდის და უპირატესობას ანიჭებს ეს ქათმი და ბიზნეს სიახლეების ამ ნაწილის დასასრულსაც ისევ წყალმომარაგების სისტემაზე უნდა ვისაუბროთ და ისევ არა GVP-ზე. ამ შემთხვევაში საერთოდ საქართველოს ფარგლებს უნდა გავცდეთ. წყალი ჩვენი ოკეანეებიდან ეკოსისტემამდე გრძელ გზას გადის და ერთ-ერთ მონაკვეთზე ყველაზე მნიშვნელოვან ადგილზე წყლის გადამამუშავებელ ნაგებობაში ხვდება. როგორ მუშაობს შეერთებული შტატების დედაქალაქში წყლის გადამუშავების სისტემა? ამერიკის ხმის ჟურნალისტის ია მეურმიშვილის მიერ მომზადებული სიუჟეტი ვნახოთ. ამ ნაგებობას DC Water-ი ქვია და ის მსოფლიოში უახლესი ტექნოლოგიებით აღჭურვილი ყველაზე დიდი წყალგამწმენდი ნაგებობაა. ეს ნაგებობა 2 მილიონ ადამიანს ემსახურება. DC Water-ი მრავალსაფეხურიან პროცესს იყენებს კანალიზაციის სისტემიდან ბიოლოგიური მკვლევარების თუ აირების ამოსაღებად. ნაგებობის ფართობი 0.6 კვადრატული კილომეტრია. პროცესი წყლიდან ნაგვის ამოღებით იწყება. ეს მართლა ნაგავია, იმიტომ რომ ერთადერთი რამაა, რასაც ვერაფერში ვიყენებ. ეს ნარჩენები ნაგავს აყრელზე მიაქვს. თავარ საქმეს კი აქ პატარა მწერები აკეთებენ. ამასაც რომ მოყურებთ, აქ მიკრობები ორგანულ აზოტს, აზოტის აირად აქცევენ, რათა ის ჩესაპიკის ყურეში არ მოხვდეს. მიკრობებს კარგი მადა აქვთ და DC Water-იც მათ საკვებით უწყვეტად უზრუნველყოფს. აქ მეორადი პროცესი მიმდინარეობს და ამ მასას აქტივირებულ ტალახს უწოდებთ. ეს ბუშტები 10 მეტრის სიღრმის მქონე აუზის ძირიდან მოდის. ეს მასა ახლა ნახშირბადითაა სავსე, რომელსაც ეგრეთ წოდებულ მომნელებლებში უშვებ და ენერგიად ვაქცევთ. ამ მაღალწნევიან სითბურ პროცესს თერმული ჰიდროლიზი ქვია. ეს მომნელებლები ქალაქისთვის ერთი დიდი კუჭია, სადაც ერთუჯრედიანი ორგანიზმი არქია ცხოვრობს, რომელიც ჩვენს გვაქვს მომნელებელ სისტემაში. ის საჭმელს ინელებს და ზოგჯერ აირებსაც წარმოქმნის. DC Water-ს ამუშავოთ 25 მეგავატი ელექტროენერგია სჭირდება. ნაგებობა ამოდენობის მესამეც თვითონვე გამოიმუშავებს სწორედ ამ აირების გამოყენებით. ყარმასას სასუქად ამუშავებენ. ის რაც აქამდე ნარჩენები იყო, ახლა გამოყენებად რესურსებად აქცეული. ჩემს ბოსტონში ამ სასუქს ვიყენებ და იქ მოყონილ ბოსტნეულს მთელი ოჯახი მივირთმევთ. ჩემი ოჯახი ძალიან მიყვარს, ეჭვი არ მეპარება იმაში, რომ ეს სასუქი აბსოლუტურად უსაფრთხოა. წვიმების და დიდთოვლობის შემთხვევაში ეს წყალგამწმენდი ნაგებობა შეუხერხებლად მუშაობს და ადგილობრივი ეკოსისტემის მავნე ნარჩენებისგან დაცვას აგრძელებს.
ია მეორმეშველი ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. ასა ეკრანი აღუდრული გასავთ. დოლარმა სამშაბათს დაწყებული სწრაფი წინსვლა 4 შაბათს გააგრძელა იმ მითქმა-მოთქმის პარალელურად თუ ვინ იქნება ფედერალური სარეზერვო ბანკის ახალი ხელმძღვანელი. პრეზიდენტმა ტრამპმა სამშაბათს თქვა, რომ სამსახურის თავკაცის აზიაში მოგზაურობამდე, ანუ 3 ნოემბრამდე შეირჩევა ვინ იქნება ბანკის ხელმძღვანელი და ტრამპიც დაასახელებს. დაშორტლისტებული კანდიდატები არიან ამჟამინდელი თავმჯდომარე ჯენეტ იელენი, რომელიც ეხლა ხელმძღვანელობს ფედს, რომელიც ტრამპს 5 შაბათს შეხვდება, ანუ დღეს და კიდევ ფედის კიდევ ერთი მაღალჩინოსანი ჯერომ პაუელი და ყოფილი მმართველი კევინ ვორში სიაში არიან ტრამპის მთავარი მრჩეველი ეკონომიკურ საკითხებში გერი კონიც და სტენფორდის უნივერსიტეტის ეკონომისტი ჯონ ტეილორი. ფავორიტი ეს უკანასკნელია, როგორც წინა დღეებში გითხარით, ტეილორი უფრო აქტიური პოლიტიკის მომხრეა ვიდრე იელენი და ამიტომ ინვესტორები მას მეტად უჭერენ მხარს და ასე ვთქვათ, მისი გამარჯვება დოლარის გამყარების, მცირე გამყარების წინაპირობა იქნება. იელენს ვადა თებერვალში ეწურება. ამავდროულად გამოვიდა ბინადრობის ანგარიშიც ამერიკაში, რომელიც აჩვენებს, რომ სექტემბერში ყველაზე დაბალი მაჩვენებლები იყო მთელ დანარჩენ წელთან შედარებით და ეს ალბათ ქარიშხლების ჰარვის და ირმას ბრალი უნდა იყოს. სხვა ვალუტებს რაც შეეხება, გირვანქა სტერლინგმა გაიაფება გააგრძელა მას შემდეგ, რაც გაერთიანებული სამეფოების დასაქმების ანგარიშმა აჩვენა, რომ ხელფასების ზრდა ჩამორჩებოდა ინფლაციას. გირვანქა სტერლინგის ფასი ევროს მიმართ 0.1%-ით დაეცადა ევროს ფასი არის 89 პენსი, დოლართან მიმართებაში კი გირვანქა სტერლინგის ფასი ნაკლებად შემცირდა ვიდრე ევროსთან, 9.1%-ით და დოლარსა და 31.9 ცენტს ოდნავ აჭარბებს. დოლარის ფასი გაიზარდა იენის მიმართაც და 113-იანს მეუახლოვდა. რაც შეეხება კრიპტოვალუტებს, 4 შაბათი კარგი დღე არ იყო, ტექნიკური კორექტირებების დღე იყო. ახლა ერთი ბიტკოინის ფასი 5349 დოლარია, კვირას ბიტკოინმა უმაღლესი ფასი აჩვენა თავის არსებობის მანძილზე, რაც იყო 5876 დოლარი და შეგახსენებთ, რომ წლის დასაწყისში თითქმის 6-ჯერ ნაკლები ღირდა 1000 დოლარი ღირდა სულ. ბიტკოინის ფასის დაწევას მიხვა ბიტკოინ ქეშიც 12%-ით გაიაფთა და 323 დოლარი შეადგინა და მეორე ყველაზე კრიპტოვალუტა, ყველაზე დიდი მეორე კრიპტოვალუტა კაპიტალიზაციით ეთერიუმი 6%-ით გაიაფთა გუშინ და კვლავ ჩამოწდა 300 დოლარს. ახლა ერთი ეთერიუმი 296 დოლარი ღირს. ისე კრიპტოვალუტებთან დაკავშირებით რა აღარ წამიკითხავს და გამიგონია და მომისმენია, მაგრამ აი კოინტელეგრაფმა რა ინფორმაციაც მისცა გუშინ აფხაზეთის დე-ფაქტო რესპუბლიკასთან დაკავშირებით საოცრება იყო. რამდენიმე წელიწადში ისინი საკუთარი კრიპტოვალუტის შექმნაზე შრომობენ და შექმნას აპირებენ და ჩვეულებრივ ფულზე საერთოდ სურთ რომ ვარითქვან, ირკვევა რომ ეს ინფორმაცია აფხაზეთის ეკონომიკის დე-ფაქტო მინისტრმა მოსკოვში ჩატარებულ ერთ-ერთ კონფერენციაზე დაადასტურა. კრიპტოვალუტის შესაქმნელად აფხაზეთი ფიქრობს, რომ 1 მილიარდი დოლარი დასჭირდება. ანუ თანხების მოსაზიდად დე-ფაქტო ხელისუფლება გეგმავს, რომ რაღაც შეზღუდული რაოდენობით აფხაზეთის რესპუბლიკის მონეტა, ანუ ეგრეთ წოდებული აფხაზიან რეპუბლიკ კოინ გამოუშვას, რათა ინვესტიციები მოიზიდოს და მუნიციპალური გამჭვირვალე საფინანსო ოპერაციებით შესთავაზოს. ოთაჯორის ბლუმბერგს ჰქონდა საინტერესო სტატია თემაზე, რატომ სურთ ამ შემთხვევაში ავტორიტარულ ქვეყნებს ეროვნული კრიპტოვალუტების შემოღება. ავტორიტარულ ქვეყნებამდე რა ვიცი, საერთოდ ქვეყანამდე ძალიან ბევრი უკლია ოკუპირებულ ტერიტორიას. ბოლო პერიოდში რუსეთისა და ჩინეთის მთავრობები აქტიურად განიხილავენ სუვერენული კრიპტოვალუტების შექმნის საკითხს. რატომ იქცევს ეს ტექნოლოგია ასე ყურადღებას, რომელიც ფულის დეცენტრალიზაციისაკენ არის მიმართული, ასეთი ცენტრალიზებული
დაკავებული ავტორიტარული რეჟიმების ყურადღებას ამაზე მომზადა სწორედ მასალა და ბლუმბერგმა ამ კითხვის გასაცემად რამდენიმე ექსპერტს მიმართა. სხვათა შორის ერთ-ერთი იყო ლეონიდ ბერშიცკი, რომელმაც გამოთქვა მოსაზრება, რომ ავტორიტარული კრიპტოვალუტების მოლოდინში არიან თავად ეს ქვეყნები და კრიპტოვალუტებს იზიდავენ გარკვეულწილად, იმიტომ რომ მათ აქვთ სურვილი თავად იყვნენ ყველაფრის გამგებლები, მაგრამ თვითონ ის სქემა, რომ კრიპტოვალუტა იყოს დამოუკიდებელი, მათაც ცოტა გაურკვეველია, როგორი მოგვიყვება. იგივე კიდევ ერთხელ რუსეთის კავშირგაბმულობის მინისტრმაც დაადასტურა. ოღონდ ეს იყო არგუმენტივი ფაქტიში, რომელიც ამონარიდით ასევე გავრცელდა კრიპტოვალუტების სხვადასხვა ვებზე, სადაც იგი ადასტურებს, რომ რუსეთი აპირებს საკუთარი ელექტრონული ფულის საკუთარი ელექტრონული ფულის ასე თქვა წარმოებას, კრიპტორუბლზეა საუბარი, საკითხი მეთვალყურეობის ქვეშ. პირადად ვლადიმერ პუტინს აუყვანია და ის პროცესის მაქსიმალურად დაჩქარებას ითხოვს. კრიპტოვალუტებში რუსული კრიპტოგრაფია უნდა გამოიყენონ და შეუძლებელია და შეუძლებელი უნდა იყოს მისი მაინინგი, ასე ვთქვათ. მოგვიანებით ანალოგიური ინფორმაცია გაჟღერდა ჩინეთშიც, სადაც ისინიც აპირებდნენ საკუთარი ეროვნული კრიპტოვალუტის გამოშვებას, თუმცა მან თავარი მაინც კომუნისტური პარტიის ყრილობის დასრულებაა, რომელზეც მყისიერად რეაგირებს ამის მსოფლიოს ყველა ბირჟა, საფონდო თუ სასაქონლო. ნახოთ, როგორ დასრულდება ჩინეთის კომუნისტური პარტიის. მარტივი მისახვედრია და თავად ამ სტატიაში აღნიშნულია, რომ მთელი ეს ინიციატივები საკუთარი კრიპტოვალუტების შექმნის არის ის, რომ ბიტკოინი არის ცენტრალური ვერ მიყვება ცენტრალური ხელისუფლებების წესებს და ლოგიკას, ის ავტორიტარული ხელისუფლებებს ვერ დაემორჩილება და შესაძლოა არ აპირებენ ეს ხელისუფლებები, რომ ბლოკჩეინის სისტემას დაუთმონ პლატფორმა, პირიქით ისინი ეცდებიან, რომ მაქსიმალურად გააკონტროლონ ფინანსური ბაზრები და იმისათვის, რომ შესაძლოა ეს შესაძლებლობა ჰქონდეთ სოფლიოს ვერ აღუდგებიან წინ, ამიტომ თანამედროვე ტენდენციებს რომ მაინც თავი არიდონ, ამიტომ საკუთარს ქმნიან ავტორიტეტული მთავრობებისთვის ეროვნული კრიპტოვალუტა არის მისწრება, ფული რომელიც იაფიჯდება, ფული რომელიც იძლევა ყველა გადარიცხვის, ყველა ხარჯის, ვალუტის დინების სრული კონტროლის საშუალებას და თან თავად აკონტროლებენ განსხვავებით სხვა კრიპტოვალუტებისაგან, რომელიც სოფლიოშია და რომელზეც უბრალოდ კონტროლის აწესება მათ არ შეუძლიათ. ესეა ბერშიცკის აზრით ამ გადაწყვეტილების მაინც ლოგიკური ფინალი ის იქნება, რომ ადრე თუ გვიან რუსეთსა და ჩინეთში ქაღალდის ფულის სრული ამოღება იქნება ბაზრიდან და ეს გარდაუვალია და ეს ადრე თუ გვიან აუცილებლად მოხდება. გუშინ სხვადასხვა ძალიან საინტერესო რეპლიკა ჰქონდა ამასთან დაკავშირებით ნიუსრუმში, რაც აფხაზეთის კრიპტოვალუტას უკავშირდება, მაგრამ ჯობია რომ არ თქვა ხმამაღლა და თვალ საერთო არ გამოვა. ნიუსრუმში რასაც ლაპარაკობ ხმამაღლა არ. მაგრამ ეხლა ჯობია რომ დრო დაუთმოთ უკვე პირდაპირ ეთერში თამარ ზამთარაძეს, ბიას მარკეტინგის სამსახურის ხელმძღვანელს, თამარ დილა მშვიდობისა. რა თემა გვაქვს დღევანდელ ანალიტიკაში მომზადებული? მოგესალმებით. დღეს წარმოგიდგენთ ბიას სტატისტიკას საქართველოში უცხოური ინვესტიციების და უცხოური ვიზიტორების შესახებ. ასევე განვიხილავ ბოლო წლების ექსპორტისა და იმპორტის მონაცემებს. მოგეხსენებათ, საქართველოს მსგავსი მცირე ზომის ეკონომიკის მთავარი ქვეყნისათვის განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოზიდვას. თუ გადავხედავთ გასულ წლებს, დავინახავთ, რომ 2010 წელს მოზიდული ინვესტიციების რაოდენობა საკმაოდ მცირეა. თუმცა 2011 წელს ხედავთ 37%-იანი აღმასვლას, რასაც შემდეგ წელს 18%-იანი ვარდნა მოხდა. სავარაუდოდ ეს დაკავშირებული იყო ხელისუფლების ცვლილებასთან და საქართველოს მაშინდელ პოლიტიკურ გარემოსთან. 2013 წლიდან პირდაპირ ინვესტიციების რაოდენობა იზრდება და 2014 წელს უმაღლეს წერტილს $1.758 მილიონს აღწევს. 2015-16 წლებში მეზობელ სახელმწიფოებში შექმნილმა ეკონომიკურმა პრობლემებმა შეამცირა პირდაპირ უცხოური ინვესტიციები. ვინაიდან 2017 წელი ჯერ არ არის დასრულებული, გვაქვს მხოლოდ 2 კვარტალის მონაცემები, რითაც შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ წელს პირდაპირ უცხოური ინვესტიციების რაოდენობა არ შემცირდება. ასევე გასათვალისწინებელია ინვესტიციების გადანაწილება სექტორების მიხედვით. ბიას 2017 წლის მონაცემებით ინვესტიციების დიდი ნაწილი ტრანსპორტისა და კომუნიკაციის სრულ განხორციელდა. შემდეგ მოდის სამშენებლო სექტორი. მესამე ადგილზეა სასტუმროები და რესტორნები, რასაც მოსდევს ენერგეტიკის სექტორი. დანარჩენი ინვესტიციები კი გადანაწილებულია სხვა სექტორებზე. ქვეყანაში პირდაპირ უცხოური ინვესტიციების შედინება ბევრ ფაქტორზეა დამოკიდებული. განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ფაქტორებია ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი, ინფრასტრუქტურის განვითარების დონე, საგადასახადო სისტემების სიმარტივა და გამჭვირვალობა, ეკონომიკური და პოლიტიკური სტაბილურობა და სხვა. ეს მრავალმხრივი ინდიკატორები ინვესტორებს საშუალებას აძლევს გაარკვიონ, რომელი დარგია ყველაზე ეფექტური, სად შეიძლება კაპიტალის მომგებიანად დაბანდება, როგორია კომპანიების საექსპორტო პოტენციალი და ასე შემდეგ.
ბიას ვებგვერდზე ვიზიტორების სტატისტიკის მიხედვით, ქართული კომპანიებით ყველაზე მეტად ინტერესდებიან რუსეთი, უკრაინა, თურქეთი, ამერიკის შეერთებული შტატები და გერმანია. 2017 წლის მეორე კვარტალის ოფიციალურ მონაცემებს რომ გადავხედოთ, ნახავთ, რომ საქართველოში ყველაზე მეტ პირდაპირ ინვესტიციებს ახორციელებს ნიდერლანდები, თურქეთი, დიდი ბრიტანეთი და ჩეხეთი. გადავიდეთ ექსპორტისა და იმპორტის მონაცემებზე. აღსანიშნავია, რომ საგარეო ვაჭრობას ნაკლებად განვითარებული ქვეყნებისათვის სასიცოცხლო მნიშვნელობა აქვს. მათთვის უცხოური ვალუტის დაგროვების ყველაზე მთავარი წყარო სწორედ ექსპორტია. საიდანაც შემოსავლების საშუალოდ 75% შეადგენს. ყველაზე მეტ იმპორტს საქართველოში ახორციელებენ კომპანიები კატეგორიებიდან: სამშენებლო პროდუქცია, მშენებლობა და უძრავი ქონება. ხოლო ყველაზე დიდი რაოდენობით ექსპორტი ხორციელდება კატეგორიებში: სოფლის მეურნეობა და კვების პროდუქტები. სუბიას ონლაინ ბაზარში ფიქსირდება 7300-მდე იმპორტიორი და 1200-მდე ექსპორტიორი კომპანია. დღისათვის ეს იყო, შემდეგ ჩართვაში ვისაუბრებ სხვა საინტერესო სტატისტიკის შესახებ ბიზნეს სექტორიდან. მადლობა თამარ, ნამდვილად საინტერესო სტატისტიკა იყო. ველოდებით ერთი კვირის თავზე განახლებულ ანალიტიკას. ჩვენ კი წინ მოკლე სარეკლამო პაუზა გვაქვს, იქამდე გადავხედეთ გრძელვადიან ამინდის პროგნოზს, როგორი დღეები გველოდება წინ. სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. მალე თბილის ახალი მერი ეყოლება, თუმცა ვიდეო ჩვენ სტუდიას და პირდაპირ ეთერს გამარჯვებულ კანდიდატს და მასზე საუბარს დაუთმობთ. იმედი გვაქვს, რომ გამარჯვებული კანდიდატი ვინც უნდა იყოს, აუცილებლად იქნება საქმიანი სტუმარი. მანამდე კიდევ ერთხელ უნდა შევაჯამოთ მოქმედი მერის დავით დარმანიას დაპირებებიდან, რა შესრულდა და რა ვერ შესრულდა ბოლო 3 წლის განმავლობაში. მის მიერ გაჟღერებული დაპირებები ფაქტმეტრმა გაანალიზა და სწორედ ამ თემაზე გავაგრძელებთ სულ მალე საუბარს, თუმცა იქამდე ამ თემის მოკლე მიმოხილვით თათია ჩაფიჩაძე გვერდება. თათია, დილა მშვიდობის, როგორი არის შენი ანალიზის შედეგები? დილა მშვიდობისა, დავით ნარმანიას მთავარ დაპირებებს შორის იყო სატრანსპორტო ქსელის მოწესრიგება და სამარშრუტო ტაქსების რაოდენობის გაზრდა. შეიძლება ითქვას, რომ მისი მერობის პერიოდში მართლაც მოესწრო ახალი მანის მარკის 153 ავტობუსით სატრანსპორტო ქსელის განახლება, რომელთა ჩათვლით დღეს თბილისში 510 ავტობუსი მოძრაობს. თუმცა მიუხედავად ამისა, ის მგზავრთა ეფექტიან გადაადგილებას მაინც ვერ უზრუნველყოფს, რადგანაც გადაადგილების ახალი ხაზები ბოლო წლებში არ გაჩენილა. რაც შეეხება მიკროავტობუსებს, მათ გადანაწილებას, როგორც ვიცით, მთლიანად თბილისის მიკროავტობუსი განსაზღვრავს, რომლებსაც რაიმე ცვლილებები ბოლო წლებში არ განუხორციელებიათ. ნარმანი ასევე საუბრობდა რკინიგზის ხაზის გადატანის მნიშვნელობაზე ქალაქის პერიფერიულ ნაწილში და ამ გზით რეკრეაციული და კომერციული სივრცის გამოთავისუფლებაზე. თუმცა, წინა ხელისუფლების დროს დაწყებული პროექტი ქართულმა ოცნებამ ხარვეზიანობის არგუმენტით შეაჩერა. ხარვეზად სახელდებოდა ეკონომიკური წამგებიანობა და ასევე რკინიგზის მშენებლობიდან გამომდინარე ეკოლოგიური საფრთხე.
აქვთ დღეები. გასული წლის ოქტომბერში საქართველოს რკინიგზას თბილისის მერიაში შემოვლითი რკინიგზის 3 პროექტი ჰქონდა წარდგენილი, საიდანაც ერთი შეირჩა და როგორც საქართველოს რკინიგზის ვებგვერდზე განთავსებული ინფორმაციიდან ვიგებ, მასზე მუშაობა უკვე მიმდინარეობს. ამდენად ამ დროისთვის რკინიგზის ხაზი ქალაქის პერიფერიულ ნაწილში გადატანილი არ არის. მიმდინარე პროექტის მიხედვით შემოვლითი გზით სავარაუდოდ მხოლოდ სატვირთო მატარებლები ისარგებლებენ. ერთ-ერთი დაპირება იყო პარკირების პრობლემის მოგვარება, რომელსაც ნარმანია ქალაქის სხვადასხვა უბანში მიწისქვეშა და მრავალსართულიანი პარკინგის მოწყობით გეგმავდა. თუმცა მისი მერობის პერიოდში ქალაქში ახალი საპარკინგო სივრცეები ჯერჯერობით არ მოწყობილა. მერობის ბოლო ეტაპზე მხოლოდ მრავალსართულიანი და მიწისქვეშა საპარკინგო ადგილების მშენებლობის პროექტია შექმნილი, თუმცა მშენებლობის პროცესი, როგორც უკვე გითხარით, ჯერ დაწყებული არ არის. თათია კიდე შემოგვერდება აუცილებლად, თუმცა თავში უნდა ვთქვა, რომ დღეს საქმიანი დილაში განსაკუთრებით მრავალსტუმრიანობა გვაქვს. ზაზა აბაშიძეა ჩვენთან ერთად და ფაქტმეტრის ამ რუბრიკას უკვე სტუმრებთან ერთად გავაგრძელებთ. ჯოზეფ სმიტი, თბილისის საკრებულოს წევრობის დამოუკიდებელი კანდიდატი, ალეკო ოლისაშვილი, თბილისის მერობის დამოუკიდებელი კანდიდატი და გიორგი ვაშაძე, ახალი საქართველოს თბილისის მერობის კანდიდატი არიან ჩვენთან ერთად. მოგესალმებით. თავიდანვე გეტყვით, რომ დრო ისე როგორც მიჩვეული ხართ სხვა პოლიტიკურ ეთერებში არც ისე ბევრი გვაქვს, სულ რაღაც 20 წუთი გვექნება მაქსიმუმ იმისათვის რომ მოვახერხოთ რიგ საკითხებზე საუბარი და ბატონ ჯოზეფისგან მინდა დავიწყო, რომელიც ჩვენს ეთერში პირველად არის. თქვენც პირველად ხართ, თუმცა დარწმუნებული კიდევ ბევრჯერ იქნებით. თქვენი მოტივი მინდა რომ პირველ რიგში მოვისმინოთ აუცილებლად. რატომ გადაწყვეტეთ საერთოდ საკრებულოში დამოუკიდებელ კანდიდატად წარდგენება საკუთარი თავის და იმ სიტუაციიდან გამომდინარე, რომელსაც დღეს ახლა თბილისზე შეგვიძლია ვისაუბროთ პრიორიტეტები თქვენთვის როგორ გამოიყურება და ზაზას უთმობ პრინციპში სრულად. ხო. ჯოზეფის შემდეგ მეც ჩავერთობ საუბარში. გისმენთ ჯოზეფ. მოგესალმებით პირველ რიგში, ასევე მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. გუშინ გამართეს შეხვედრა ნუზუბიძის ქუჩაზე და სულ მისმამდე იგივე შეკითხვას თუ რატო მივიღე ეს გადაწყვეტილება, რომ კენჭი მიყარა საპორტალოს მაჟორიტარობის დამოუკიდებელ კანდიდატად. ჩემთვის საკითხავი ამაში არის უფრო თუ რა ვითარება იყო შექმნილი ქალაქში, რომელმაც მიბიძღა იმისკენ, რომ კენჭი მიყარა, მე მეგონა ეს გადაწყვეტილება. როგორც ჟურნალისტი, მე პროფესიით ვარ ჟურნალისტი, გავიცანი თბილისში არსებული პრობლემები, დავიწყო ამ პრობლემების მუშაობაზე, ასე ვთქვათ, ჩავედი სამოქალაქო აქტივიზმშიც და შეიძლება ისე ვთქვათ, რომ ამ ქალაქის გულშემატკივარი ვარ და მაგითო მივიღე ეს გადაწყვეტილება, ეს ჩემთვის ერთადერთი მოტივია. და ის რეგიონი, სადაც ალეკო იყო კანდიდატი. შეიძლება ითქვას, რომ ეს სტრატეგიული გადაწყვეტილება იყო, იმიტომ საპორტალოს უკვე აქვს იმის გამოცდილება. როგორ არ შემიძლია კი ბატონო და გამარჯვების იმედი გვაქვს, შემიძლია გითხრათ, რომ ძალიან ჯერჯერობით ვნეთ ვარ. და კითხვის მეორე ნაწილი, თათია მისაუბრა ძალიან ბევრ საკითხზე, რომელიც მოგვარებული ან არ არის მოგვარებული, უმეტეს შემთხვევაში გამოიყო ის ნაწილები, რომელიც თქვა წინა არჩევნების დროს დაპირებები გაიცა და დღეს შეჯიბრებით შესრულებული არ არის. თქვენთვის რა არის მთავარი გამოწვევა? საბორტალოზე სულ სადაც არ უნდა მივიდე, თითქმის ყველა მეუბნება, რომ ჩემი ეზო თავის დროს იყო ყველაზე ლამაზი ეზო, გამწვანებული ბავშვები, მეზობლების ბავშვები ერთმანეთთან თამაშობდნენ, ხილის ხეებიც იყო და ასე შემდეგ, გამწვანება იყო და სულ გამწვანებაზე საუბრობენ ძირითადად, რომ აი ხედავენ პრობლემა იმაში, რომ ეზოებში არის საფრთხე პარეხები, არის ატრაქციონები ბავშვებისთვის და გამწვანების, ანუ შია ფაქტობრივად შეიძლება ასე ვთქვათ, გამწვანება. მე მახსოვს ძალიან კარგად 2014 წელს ჟურნალისტად მუშაობდი, ვიყავი ნარმანიას წარდგენაზე და მახსოვს რომ აქცენტირება გაკეთდა მაშინვე გამწვანებაზე, ხო ცოტა ზედაპირულად, მაშინაც ახსენეს ეს მილიონი ხე. მე მგონი ყველა ძალიან კარგად იცის თუ რა ხდება ახლა ჩვენს ქალაქში, განსაკუთრებით საბორტალოზე განაშენიანების პროცესი ძალიან ინტენსიურად მიმდინარეობს. პირიქით, ანუ კი ბატონო, არის რამდენიმე ხე კი დაინერგა ხო თქვენ ამაზე ვსაუბრობთ თუ ნახევარი მილიონი არის თუ 700,000 მაგრამ ხა სამაგიეროდ ხის მოჭრა ძალიან ინტენსიურად მიმდინარეობს, განსაკუთრებით საბორტალოზე, სადაც განაშენიანების აი სატრანსპორტო ნაწილზე ისაუბრა თათიან და ამაზე მინდა კითხოთ ის პრობლემები, რომელიც თუნდაც თქვენი შეხვედრების შემდეგ საბორტალოებისგან გამოიკვეთა, თქვენ საკრებულოში როგორ აპირებთ ამ საკითხების დაყენებას, ისე რომ მოგვარებისკენ გადაიდგას ნაბიჯები?
ну ძალიან არასერიოზული იქნებოდა ახლა მე არა ვარ მერობის კანდიდატი და არასერიოზული იქნებოდა რა თქმა უნდა როგორ არა კი ბატონო და მაგითომ სულ საუბრობ ჩემს პრინციპზე ჩემ პრინციპებზე და მთავარი პრინციპი ჩემთვის არის უსაფრთხო ну გადადგილება რომ იყოს უსაფრთხო და თავისუფალი ჩვენს ქალაქში და რა თქმა უნდა მაშინ მიგულისხმება სატრანსპორტო ქსელის განვითარება ალეკოს ხედვას ვემხრობი ამ მიმართულებით ну და არ შეეხება შეუსრულებელ დაპირობებს ხო მახსოვს რომ ანუ რატომ 153 ახალი ავტობუსი რატომ ანუ როდესაც უფრო მეტი შეიძლებოდა ხო ანუ შეიძლება ითქვას რომ დღესდღეობით საზოგადოებრივი ტრანსპორტის ქსელი არ არის მოწესრიგებული. ჯოზეფის დასმული საკითხები შეგვიძლია უკვე მერობის კანდიდატებთან გავაგზავნოთ. ალეკო ელისაშვილი და გიორგი ვაშაძე არიან შეგახსენოთ კიდევ ერთხელ ჩვენთან. პრინციპში სანამ ესე დეტალურ ნაწილზე გადავიდოდეთ, მინდა პირდაპირ კითხოთ, ვინაიდან ფაქტ-ჩეკის სტატიას პრინციპში ამას ეხმიანება, თავშივე რომ მოვიცილოთ ეს ნაწილი, ათბალიანი სისტემიდან ვავიღოთ ნორმანიას მერობას როგორ შეაფასებდით აი ამ 4 წლის თავზე, ვინაიდან ფაქტ-ჩეკის ამ ჩამონათვალში თითქმის ყველა დაპირება ან არ არის შესრულებული, ან მხოლოდ ქაღალდზე არის და ნუ რეალობაში სხვა ვითარება ხდება. ალეკოსგან შეგვიძლია დავიწყოთ და მე გავშალოთ თითოეული თემა. ნულოვანი არის შეფასება. 3 წელი დაუკარგეთ და 3 მილიარდი ლარი წყალში გადავყარეთ. უბრალოდ წყალში არ გადავყარეთ, ვიღაცა ბიძების ჯიბეებში დაილექა. ჩვენთან ბიუჯეტი როგორი გეგმებოდა, შემოდგომაზე დასხდებოდნენ. ვიღაცა მაფიოზები, ქართული ოცნების წევრები და ადგენდნენ ბიუჯეტს, რომ აი მე ამდენი ასფალტისთვის მინდა, მე ამდენი იმისთვის მინდა, მე ამდენი ამისთვის მინდა, ქალაქის და ხალხის პრობლემებიდან და საჭიროებიდან კი არ ამოდიოდნენ და მათ ამ საჭიროებებს კი არ არგებდნენ ბიუჯეტს. არამედ აი ეს ვიღაცა ბიძები, რომლებიც როგორ აგებენ ასფალტს ხედავთ რა, აგებენ თუ არა, ერთ კვირაში იყრება და ისინიც ბედნიერები არიან, იმიტომ რომ იმ ტენდერს კიდევ იგებენ. შესაბამისად ეს 3 წელი იყო ხელიდან გაშვებული შესაძლებლობების 3 წელი და წყალში გადაყრილი 3 მილიარდი. ერთადერთი რაც შეიძლება გავიხსენოთ ეს არის 153 ავტობუსი, თუმცა ესეც ღიმილის მომგვრელი არ მართლაც ჯოზეფის თქმის არ იყოს, რატო 153 და არა მაგალითად 520-ვე 3 წლის განმავლობაში თავისუფლად შეგვიძლია ჩაგვენაცვლებინა, ვინაიდან ობიექტურად კაპიკები დაჯდა და თან აქედან დიდი ნაწილი გვაჩუქეს. ევროკავშირის მისიამ 7 მილიონი გვაჩუქა, 27 მილიონი იყო EBRD-ის კრედიტი. შესაბამისად თავისუფლად შეიძლებოდა მთლიანად აგვეთვისებინა და ახალი საზოგადოებრივი ტრანსპორტი ნორმალური და კომფორტული ყოფილიყო ქალაქში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუმცა საქმე როგორ მედის იცით, ნუ ეხლა ნარმანიას როგორ ვაკრიტიკებდი, კარგად იცით და უკვე ქართული ოცნება სრულიად წინა საარჩევნო რიტორიკისთვის და არა სხვა რამისთვის ისე შეესდგა ამ საწყალ ნარმანიას, რომ ცოტა ხანში გული ამიჩუყდება, ვიცი და ჩემი დასაცავი გახდება. ვითომ ისინი არიან სხვა სამყაროდან ჩამოფრენილები ახლა ქართული ოცნების კანდიდატები და წევრები და ამუნათებენ და ეს უმსგავსობა უნდა დავასრულოთ და თუმცა რეალურად ეს უმსგავსობა არის დასასრულებელი და ობიექტურად არაფერს არ ვაჭარბებ ხოლმე. ჩვენ გვაქვს ქალაქი, რომელიც ხელიდან გვეცლება. მით უმეტეს ახლა ამ ოფისში სანამ მოხვალ ვიზუალურადაც თუ ინფრასტრუქტურულადაც მოსვლა არის შეუძლებელი. როგორც ფეხით მოსვლა არის შეუძლებელი და ისე თელ ქალაქში გადაადგილება. ეს ქალაქი ხელიდან გვეცლება და არაფერს ახლა დილა უთენია არავის დაზაფრო არ მინდა და გულების ხეთომა. ეს ქალაქი არის მართლა გადასარჩენი. გადასარჩენია, რომ უბრალოდ საცხოვრებლად უვარგის სივრცე არ გადაიქცეს. ერთ მაგალითს ვიტყვი უბრალოდ კაირო იმდენად აი იქაც ხეხავიკებმა ეგვიპტელებმა ისე შეჭამეს იქაურმა კორუმპირებულმა მთავრობამ მაწლეულების მანძილზე რომ კაირო საცხოვრებლად უვარგის სივრცე არის ვერაფერს ვერ შველიან და ამიტომ ახალ დედაქალაქს აშენებენ გამოაცხადეს საერთაშორისო ტენდერი იმიტომ რომ ცხოვრება შეუძლებელი არის და ვერც მოაწესრიგებენ და მოაგვარებენ სანამ ასეთ რეალობის წინაშე დავდგარვართ და რამდენიმე წელიწადში ასეთ რეალობის წინაშე დავდგებით აუცილებელია მკვეთრი ნაბიჯები და აუცილებელია ცვლილება იგივე კითხვით გიორგი ვაშაძესთანაც შეიძლება და ასევე დავამატეთ რომ მთავარი პრობლემები სატრანსპორტო პრობლემები რაც დაპირება იყო ასევე პარკინგი, ასევე მაგალითად ერთ-ერთი ნაწილი არის რაც ფაქტ-ჩეკმა შეუსრულებლად ჩათვალა არის ლილოს დასახლებაში, ნაგვის ეს გადამამუშავებელი ადგილი, რომელიც კვლავ არის ამ დასახლებასთან ახლოს. ეს პრობლემები, ანუ რაც ადრე იყო რჩება, როგორ ხედავთ ამის მოგონების დროს და ასევე თქვენი შეფასებაც საინტერესო იქნება. ვფიქრობ, რომ სწორედ ის არასწორი არჩევანი, რაც 3 წლის წინ იქნა გაკეთებული. ამის შედეგი გვაქვს ეხლა ზუსტად და მთავარი საკითხი რა არის? ნაცვლად იმისა, რომ აწყობილი საათის მექანიზმებით მენეჯმენტი
მომენტი იყოს, ჩვენ ისევ იმ პრობლემებზე ვლაპარაკობთ, რაც 3 წლის ვქონდა. ანუ ახალ პრობლემა, ახალ ფაზაში კი არ გადავედით, რომ აი პარკინგი მოვაგვარეთ, საზოგადოებრივი ტრანსპორტი მოვაგვარეთ, ნაგვის გადამამუშავებელი გავაკეთეთ და მოდი ახლა ვიფიქროთ სამუშაო ადგილებზე. სულ გული მწყდება ხოლმე, რომ ამ ეთერებში რომ დავდივართ, ისე გამოდის, რომ ახლა ბოლოს მე მგონი კანალიზაციას დავიწყეთ ლაპარაკს რა, არა და მთავარი პრობლემა ქალაქში არის უმუშევრობა. უმუშევრობა სამუშაო ადგილები ხალხს უჭირს, ხო? მაგრამ ეს პირველადი საჭიროებები რაც გვაქვს, აი გარშემო რასაც ხედავთ, ეს რომ მოუგვარებელია, როგორ უნდა შექმნას საჯარო სექტორი უნდა გაზარდოს? აბა პირიქით, საჯარო სექტორში ხა თუ ჩვენ პროგრამას იცნობთ, რადიკალური შემცირება. აი Forbes-ი ხო გიდევთ რა. Forbes-ის ინგლისურ ვერსიაში ხო ძალიან ხშირად იწერება ხოლმე სტატიები და მათ შორის დიდი ნაწილი სტატიების ეძღვნება, რომ ქალაქები არის ეკონომიკის განვითარების ძირითადი ხელმძღვანელი. ქალაქმა უნდა შექმნას მიზიდულობის ცენტრი ეკონომიკის განვითარებისა. როგორ? ამისთვის ჩვენ გვაქვს საჰაერო ჰაბის პროექტი. ახლა რომელი განვითარებული ქალაქი გინახავთ თქვენ პირდაპირ რეისების გარეშე? ხო ვამბობთ, რომ ევროპიდან ინვესტიციები არ დევს და რამდენ ევროპულ ქალაქთან გვაქვს პირდაპირ რეისი? არ არსებობს ამის გარეშე განვითარება. იგივე მეორე smart hub-ის პროექტი რაც გვაქვს, სოფლის ნებისმიერ წერტილიდან ბიზნესის რეგისტრაცია იყოს შესაძლებელი. ცოდნის ქალაქი, თუ ცოდნა არ აქვს ქალაქში, ირლანდიის მოდელი თუ გაქვთ შესწავლილი, ეკონომისტები ამბობენ, რომ რაღაცა საგადასახადო რეფორმები. რა საგადასახადო რეფორმები? ინტელექტუალური რესურსი მიიზიდა, იმიტომ რომ თანხების ჩადება გააკეთა სულეთ PhD-ში, სადაც ადამიანები სწავლობდნენ და მათ შორის ბევრი ქართველია. ბატონო? ანუ PhD ანაზღაურებადი საქმეა. ანუ იკვლევ ამაში გიხდიან ფულს და ყველგან ეს არის სპეციალური პროგრამები სკოლარებისთვის, რომლებიც ზუსტად ინოვაციურ მიმართულებებზე მუშაობენ და ზუსტად ამ ტვინებს მიყვა ფარმაცევტული როგორ დაგეთანხმოთ ახლა რომ ირლანდიის დაბალი გადასახადები არაფერ შუაშია და არ არის მეთქიმთავ მან მიიზიდა ინტელექტუალური პოტენციალი, რასაც მიყვა ფარმაცევტული კომპანიები, ტექნოლოგიური კომპანიები, რაც არ უნდა დაწიო გადასახადი, პრობლემა სხვა რამეშია. გან არ უნდა დავწიოთ ამას ახლა, მაგრამ პრობლემა სხვა რამეშია, თუ შენთან ის ინტელექტუალური პოტენციალი არ არის. აი მაგალითად Huawei-ს უნდა თურქეთიდან ოფისი გადაიტანოს სადმე სხვაგან. რატო ვერ გადმოაქვს ოფისი საქართველოში, იცით? იმიტომ რომ შესაბამისი ადამიანური რესურსი არ აქვს, თორე Huawei-ის ოფისი რო იყოს რეგიონალური ოფისი საქართველოში, ეს არის ძალიან ბევრი მაღალ ანაზღაურებადი, მაღალ კვალიფიციური სამუშაო ადგილი. მე უბრალოდ რას ვამბობ, რომ ნებისმიერი ეს რო ნახოთ, მომავლის ასე ვთქვათ განვითარებაზე ქვეყნებისას რო ამბობენ, იქნება მსოფლიოში ქალაქები, რომელიც ქმნის თავის გარშემო ეკონომიკებს და არა ქვეყნები. ცენტრალური ხელისუფლების ფუნქცია არის უსაფრთხოება, არის საგარეო პოლიტიკა, ეკონომიკას უნდა ავითარებდეს ქალაქი. რაც შეეხება ეხლა ნარმანიას თემატიკას დაუბრუნდები აუცილებლად უკან, ეს არის რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, დღესაც იგივე არჩევანი გვაქვს. მენეჯმენტი გვინდა კარგი, თუ უბრალოდ ბელეტრისტიკა გვინდა რა? გვინდა სიმართლე რომ სწორად აეწყოს ეს ყველაფერი, რა უნდა სატრანსპორტო სისტემის მოწესრიგებას, სამენეჯმენტო ნაკადების მართვის სისტემა, ამას დავნერგავთ, იუსტიციის სახში ეს გავაკეთებთ, რომ ნაკადების მოწესრიგება პრობლემა მათ შორის გამტარუნარიანობა ქუჩების, რომელიც აბსოლუტურად გამტარუნარიანობა ქუჩების ყველაფერი არის ნაკადების მართვის სისტემა, გეტყვით რატო? ჩვენზე გაცილებით ვიწრო ქუჩები არის ევროპის დედაქალაქებში. გაცილებით, მაგრამ ნაკადების მართვის სისტემა აწყობილია ჩადით სტრასბურგში. აი ახლა ვიყავი ერთი თვის წინ. უპრობლემოდ დაალაგებული, ეს არის კომპლექსური სამენეჯმენტო სისტემა, რომელიც ერთი მხრივ არა, სხვა ტიპის ქალაქი რას ნიშნავს ახლა? ევროპის საპარლამენტო დედაქალაქია და ახლა რა ვიცი ხა, ეკონომიკა ჩვენზე 10-ჯერ მეტია და მე ახლა სხვა ტიპი რას ჯოზესაც უნდა დით არის თუ რაღაცით საზოგადოებრივ ჯამში 11 წინამდვილეში. აი ლონდონის ცენტრი ავიდოთ ახლა რაზე ვლაპარაკობთ ხალხო? არა, მესმის რომ შეიძლება ტერმინოლოგია უცხოა თქვენთვის, მაგრამ არსებობს ნაკადების მართვის სისტემა. თბილისის იუსტიციის სახლში დგას ადამიანების ნაკადების მართვის სისტემა, რომელიც გულისხმობს არა რიგის ბილეთს უბრალოდ რომელიც იქ არის, არამედ დახაზულ გასასვლელებს, იქ ბარიერებს, სადაც არ უნდა შევიდე. ეს არის კომპლექსი, სად რა უნდა დაინახოს წარწერა. საკ თბილისში რა არის ეს პრობლემა? გეტყვით თბილისში რა არის? მეტი ხიდი აშენდება, ყურის ორი სანაპირო აბსოლუტურად წინააღმდეგი ვარ დიდი ბეტონის ესტაკადების. გეტყვით ეს რას ნიშნავს ქალაქის შემთხვევაში? ქალაქის შემთხვევაში ეს ნიშნავს პროგრამულ უზრუნველყოფას, სადაც შეყვანილია ყველა გზა, ყველა საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ყველა შუქნიშანი, ყველა საფეხმავლო გზა, რომელიც არის შესაბამისი ნაკადების დათვლის, ასე ვთქვათ, სისტემები დგას ქალაქში, რომელიც გაძლევს ალგორითმებს, სადაც გააქვთ, ვთქვათ, პრობლემა, როგორ განტვირთო ეს პრობლემა, ხო? და არ იყოს დღეს ქალაქი არის უბრალოდ ამას ვთქვი, გამონაკლისების ქალაქი. გამონაკლისების ქალაქია უბრალოდ. ანუ და ეს კითხვა და ამესვა, თქვენი ხედვა ტრანსპორტთან დაკავშირებით მოვისმენთ, ამიტომ ამაზე არ გეკითხებით, იგივე ვაგონების დამატება, ტროლეიბუს განვითარება,
სხვა მე მაინტერესებს თუ გაქვთ ფინანსურად დათვლილი დაახლოებით რამდენი გჭირდებათ ბიუჯეტიდან პროცენტულად რამდენი ხანი დაგჭირდებათ აი რამდენი წელზე დაგჭირდებათ რამდენი პროცენტი ბიუჯეტის დაუთმოთ იმას რომ სატრანსპორტო პრობლემები მოგვარდეს ჯამურად მაგ დაანგარიშებული რომ ჩვენ გჭირდება გარემოს დაცვით სოციალური და ტრანსპორტის მიმართულებით ყველა ის დაპირება რაც მაქვს ნათქვამი ამის შესრულებას ჯამში ჭირდება სიმწვანის გაოთხმაგება სოციალურის 4 წლით გარანტირებულად 100-ლიანი დახმარების მიცემა საზოგადოებრივი ტრანსპორტი რო გაიმართოს ავტობუსები ადეკვატური ოდენობის იყოს მეტრო შესაძლებლობები გაიზარდოს ტრამვაი 12 წლიანი პროგრამა ამას ჯამში ჭირდება 474 მილიონი და 874 მილიონი ბოდიში 4 წლის განმავლობაში თუმცა თბილისის ბიუჯეტს აქვს რესურსი ეკონომიკის დის მაჩვენე პროგნოზირებული მაჩვენებლის გათვალისწინებით ბიუჯეტის გაიზრდება ავტომატურად, იმიტომ რომ 2014 წელთან შედარებით 17 წელს 322 მილიონით არის ბიუჯეტი გაზრდილი და 4.5 არის ყველაზე პესიმისტური, ხო, ბიუჯეტის ეკონომიკის და ნავარავდები ყველაზე პესიმისტური, უფრო სხვა პროგნოზებიცაა უფრო ოპტიმისტური, მაგრამ ყველაზე მინიმუმზე რო დავთვალოთ 845 მილიონის მობილიზება შეუძლია ბიუჯეტს ბიუროკრატიის ეკონომიის ხარჯზე და პროგნოზირებადი მასდის ხარჯზე ეკონომიკის. შესაბამისად 29 მილიონი რჩება, არა და უზარმაზარი რაღაცების გაკეთებაა შესაძლებელი და რაც შეეხება თბილისის ბიუჯეტზე საუბრობთ, ანუ თბილისის 800 მილიონი თბილი შეიძლება დარჩეს ისე რომ საჯარო ხარჯების შემცირებით? არა, 300 მილიონი შეიძლება საჯარო ხარჯების შემცირებით 4 წლის განმავლობაში. იმიტომ რომ არანორმალურად დიდი არის მეოთხედი ბიუჯეტს არის ბიუროკრატიის შენახვა. 826 მილიონიდან 215 მილიონი არის ბიუროკრატიის შენახვა, რაც კატასტროფა. 4 წელიწადში ერთხელ 1 წელი 4 წელში 1 წელი არის ბიუროკრატია, ხო, ეს არის აბსურდი და შეიძლება თავისუფლად შემცირება მილიონი ჩვენ ამას გვილაპარაკე მანქანები და რაღაც ეს აბსოლუტურად სულელური ხარჯები არის და ტრანსპორტზე ერთს ვიტყვი რა. ალგორითმი კი არ გვინდა ნაკადების მართვის და საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოძრაობა კი არ უნდა ვარეგულიროთ. საზოგადოებრივი ტრანსპორტი არ ყავს და ჯერ საზოგადოებრივი ტრანსპორტი უნდა შევქმნათ. შემოვიყვანოთ, მე უნდა ვარეგულიროთ. ნაკადების რეგულირება არაფერს არ იზამს. მანქანების ის მოცულობა თუ დარჩა რა მოცულობა ახლა არის. უნდა აწყო და მე შემოვიყვანოთ და ვისთვის და რაც ყიდულობ. ეს უნდა ის არა არის მენეჯმენტი. საზოგადოებრივი ტრანსპორტი უნდა შევქმნათ. ჟურნალისტიკაში არ გედავები, მაგრამ მენეჯმენტში ჯერ სისტემა უნდა დახაზო. 3 წელია. ბოდიშვიხთი რა, ჯერ სისტემა უნდა დახაზო და იმის მიხედვით ყიდულობ. ავტობუსი მინდა, სამარშრუტო ტაქსი, ტაქსი თუ მეტრო. დღეს არსებული ავტოპარკი რაც აქვს, რაც აქვს ავტოპარკი დღეს თბილისის ავტობუს სამარშრუტო ტაქსებიც რო ჩავთვალოთ მეტრო და შემდეგ შესაძლოა რომ იყოს საკმარისი? არა, საკმარისი ვერ იქნება, მაგრამ მე არ ვაპირებ, უბრალოდ ქაოტურად წავიდე, გავიქცე და ვიყიდო. ეხლა ერთი წუთი, მაცადეთ, ერთ წუთით რა. არ ვაპირებ ისე როგორც, აი, არასწორი სამენეჯმენტო გადაწყვეტილება არის, რომ გავარდები და ყიდულობ ავტობუსს. ავტობუსი კი არ უნდა იყიდო პირველი 6 თვე. ეს არის თავიდან ბოლომდე დაგეგმა ქალაქის და ვიცი უკვე პროგრამაში როგორ მექნება, რამდენი ავტობუსი მინდა, რამდენი ახალი მეტროსადგური მინდა, რამდენი რა ტრანსპორტი მჭირდება. ხოლოდ ამის მერე ვყიდულობ. დღეს რატო არ, აი თქვენ თვითონ გქონდათ 3 წლის მანძილზე 155 ახალი ავტობუსი შემოიყვანეს. რატო არ გაუმჯობესდა, იცით, არანაირად სატრანსპორტო სისტემა, უბრალოდ ავტობუსები მივიღეთ ახალი და არაფერი არ შეცვლილა სატრანსპორტო მართვის სისტემაში. ხახო ეს მენეჯმენტის ანბანია ეხლა რომ ჯერ გეგმა მე აკეთებ. ალეკოც იგივეს ფიქრობს, ანუ გეგმის მიხედვით ხადი, ანუ მე მგონი ამას სადაო არაფერია. ალეკო შენ რა გეგმაც გაქვს, ხო? მესმის, ეს არის კონცეპტუალურის. ამას ესე არ კეთდება ხახო, ავიცი ხა, კი ბატონო, ვიდაოთ რა. გეგმა გეკლებათ მას შემდეგ რაც დათუ თბილისის მერი კონცეპტუალური მონახაზი, ვიცი რომ ელექტროტრანსპორტზე უნდა გადავიყვანო ქალაქი თავიდან ბოლომდე, მაგრამ როგორ ძალიან მარტივად 2021 წლისთვის ყველა ავტობუსი იქნება ელექტრო. ორ კომპონენტს ვიყენებ, ეს არის კრედიტები, რომელსაც მოვიზიდავთ, მეორე ეს არის ICO-ზე გავიტანთ ამ მოკლე კითხვა მაქვს გადასახადების გადაყოლების ავიტანთ საზოგადოებრივ ტრანსპორტს 2021 წელს მაგ დედლაინი. ხო, 2021 წლის ანუ ICO-ზე მაყურებელს რო აუხსნათ, ანუ შევთავაზებ მთელი მსოფლიოს ინტერნეტ მომხმარებლებს, რომ აქტივები ჩადეთ ინვესტიცია თბილისის საზოგადოებრივ ტრანსპორტში. ამისაც ხო რაღაც მიზიდველობა მოიცა რა არის აქ საოცარი?
გასწრებთ ამას. ამოიღეთ ICO-ს თავარი ბრიტანეთის სხვა რო არც საზოგადოებრივი არა ერთი წუთით საზოგადოებრივი ტრანსპორტის გამო კი არ დევს სწორი მოდელს ვარაუდობთ რამდენის მოზიდვას რამდენის დავჭირდება 15 მილიონი არის ხოლმე გაცილებით უკეთესი ICO-ები და რასაც მოიძებდა ხვალ მობრძანეთ 11 საათზე ჩვენს პრეზენტაციაზე თბილისი მარიოტში რა ძალიან კარგი იქნება როცა ჩაერთვება ერთ-ერთი ახალგაზრდა ქართველი ბიჭი რომელიც ლონდონში ცხოვრობს და ეხლა დაახლოებით მილიარდამდე სტარტაპს აპირებენ ICO-ზე ზუსტად სამეცნიერო მიმართულებით ამაზე ეხლა ამდენ მილიარდის აწევას აპირებენ სამეცნიერო ისეთ გადავაცეთ რომ მოდი ალიკოს მივცეთ და თუ თქვა შესაძლებელი იქნება მაი მაქსიმუმ 5 წუთი გვაქვს მოდი თქვენ შეაჯამოთ და შევასრულოთ ვიტყვი შევაჯამოთ თუ შეიძლება ნუ რა თქმა უნდა 2021 წლამდე რა ვაკეთოთ ისე მარშრუტკებით ვიაროთ იქნება შესაძლებლობა რომ პასუხი დროს გიტოვებთ და თქვენ მე დავამთავროთ ეს პოპულისტური ჩართვები რომ 2021 წელს ვაპირებ 1000 ავტობუსის ერთ დღეში შემოყვანას ახლა ხო აი ამ ზღაპარს ლაპარაკობს მოდი დავასრულებთ არ არის სწორი უბრალოდ პოპულისტი და რაღაცა ზეცართავები ძალიან თქო შეინახეთ და ცოტა კორექტულად იყავით ძალიან თქო ხარ გიორგი ძალიან ყველაზე არსებითი და ყველაზე მნიშვნელოვანი არის სანამ ეხა ჩვენ სადღაც დავფრინავთ კოსმოსში და 2021 და 2050 წელზე ვფიქრობთ ხელისუფლება რეალურად ემზადება გაყალბებისთვის არჩევნების. გუშინ ცესკოსგან მივიღე წერილები, სადაც ელემენტარულ რაღაცებზე გვითხრეს უარი, რომ კარუსელების აღსაკვეთად გვინდა ტექნიკური საშუალებების გამოყენება, რომ ნებისმიერი ამომრჩეველი შემოსული გადაგვემოწმებინა პროგრამულად, ნამდვილად ის იყო თუ არა, იმიტომ რომ სიები ელექტრონულია და ფოტოებს აგდებს. ხო, ამაზე გვითხრა ცესკომ უარი. დამკვირვებლები რომ რეგისტრატორების უკან დადგნენ, რომ შეამოწმონ წესიერად სიები, ამაზე გვითხრა უარი. ხო და სანამ სადღაც ჩვენ დავფრინავთ მანამდე ძალიან დიდი სამზადისია გაჩაღებული ხელისუფლებაში ქართული ოცნების შტაბში ცესკოში რომ არჩევნები გაყალბდეს. შესაბამისად ერთ-ერთი თხოვნა მაქვს ნებისმიერ მოქალაქესთან. ძალიან მარტივი რამ არის ძალიან ცოტა ადამიანი ჭირდება უბრალოდ გულზე ხელი უნდა დაიდოთ თვალები უნდა აგეთოთ და ყველანი უნდა მიხვდეთ არჩევნებზე. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ელისაშვილს მისცემს მათ თუ ვის მისცემთ არ აქვს მნიშვნელობა ამას. თითოეული სახში დარჩენილი ადამიანი ხმას აძლევს ამ კორუფციულ ჭარბში დარჩენას. აი, ერთი კითხვა მექნება, პრინციპში ინტერნეტშიც გუშინ იწერებოდა. შეათ იმ შემთხვევაში თუ ჩათვალებიდან რა თქმა უნდა ეს ფაქტებზე დაფუძნებული იქნება, რომ გაყალბდა არჩევნები და ნუ ცხადი არასასურველი შედეგიც დადგა შესაბამისად. რა გეგმა არის, ანუ აპირებთ თუ არა კონკრეტული მიმართულებით წასვლას ამ შემთხვევაში, ან რა რეაქცია გაჩნდა? არჩევნები თუ გააყალბეს, ისეთ რისხვას დაიტეხენ, რომ ჯობია ამაზე არ იფიქრონ. მაგრამ ვერც ერთი არჩევნები ვერ გაყალბდება, როცა ამორჩევლები დარაზმულები მიდიან საარჩევნო უბნებზე. თუ იქნა მაღალი აქტივობა და აი ამისკენ მოუწოდებთ ყველას. თქვენი გულის კარნახით გააკეთეთ არჩევანი. თავარია ბევრი ხალხი მივიდეთ ამ არჩევნებზე, იმიტომ რომ გავითვალისწინოთ ერთი რამ. ეს არის ბოლო შანსი, რომ არჩევნების გზით რამე შევცვალოთ ამ ქვეყანაში. რომ საკონსტიტუციო ცვლილებების მერე დავივიწყოთ, რომ არჩევნებით რამე შევცვლით. მერე იქნება მაიმუნობა და არა არჩევნები, იმიტომ რომ ვერც პრეზიდენტს ავირჩევთ, ვერც ქართულ ოცნებას ჩავანაცვლებთ და ვიქნებით იმ ჭაობში, სადაც ვართ. შესაბამისად, ყველამ ისტორიულობა უნდა გავიაზროთ ამ მოვლენის და უნდა მივიდეთ არჩევნებზე. ჩემი თხოვნა იქნება დღეს ერთადერთი, რომ მოკიდეთ ხელი თქვენ ახლობლებს, სულ მცირე 2-3 ადამიანს და მიდით არჩევნებზე და ვინც თქვენ გესიმპათიურებათ, იმას ხმა მიეცეთ, მაგრამ აუცილებელია რომ არჩევნებზე წავიდეთ. და ხელისუფლება რა თქმა უნდა ემზადება, მაგრამ ბევრი ხალხი თუ მივა, არც არაფერი არ გამოუვა, იმიტომ რომ 2012-ში სააკაშვილმა რო გააყალბა, ისეთი უნდა, მაგრამ ბევრი ხალხი რომ მივიდა, აი მაშინ წყალში ჩაიყარა ყველაფერი. ბევრი ხალხი არჩევნებზე ნიშნავს, რომ ვერანაირი გაყალბება ვერ გამოვა. დანარჩენი მე კიდევ ნახოთ. გასაგებია, მადლობა ალიკო, თუ ძალიან გეჩქება, ასე შეგვიძლია ჩვენ საუბარი გავაგრძელოთ, თქვენ დატოვოთ სტუდია. ამიტომ გიორგის მივცეთ შეძლებას და აუცილებლად ჯონებსაც ექნება ბოლო. ერთი საკითხი არის ფაქტ-ჩეკის ნაწილიდან გამოკლებული. გარემოს დაცვაზე პრინციპში საკმაოდ ვერ ვისაუბრეთ ბოლომდე, მაგრამ აი კვარზე იყო დაპირება ნარმანიას ქონდა და პრინციპში თბილისი ამ შემთხვევაში ევროპული დედაქალაქებისგან იმითი განსხვავდება, რომ დინარესთან რომელიც ქალაქში მოდის, აბსოლუტურად ინგლისური ტერმინი უნდა ვიხმაროთ, unfriendly ვართ და არამეგობრული არის ჩვენი დამოკიდებულება, მხოლოდ რაც კანალიზაციისთვის ვიყენებთ. ეს დაპირებაც შეუსრულებელი არის, ისევე როგორც მთლიანად გარემოს დაცვის ნაწილში ბევრი რამ. ამაზე ორივე სტუმრისგან საინტერესო იქნება, რა გეგმა გაქვს და ამ მიმართულებით თუ ფიქრობთ და შემდეგ ჯოზეფს გითხოთ. და დაუბრუნდე წინა საკითხებს რა. კიდევ ერთხელ ვთქვა, მენეჯმენტში არის ესე, ჯერ დაგეგმე, მერე გააკეთე რეალიზება რა. ეხლა ჩვენ ძალიან ბევრი ლამაზი სიტყვები მე მაგითო ვთქვი ამ არჩევნებში მთლიანად პოპულიზმზე უარი.
როცა ვამბობ 2021 წელს დედლაინს 2021 წელს მთლიანად უნდა იყოს შეცვლილი. ეს ნიშნავს, რომ ყოველწლიურად სისტემური მიდგომით საზოგადოებრივი ტრანსპორტი იქნება, გამწვანება იქნება თუ ასე შემდეგ, უნდა იყოს განსაზღვრული. როცა მე მაქვს პროგრამაში მხოლოდ მე მაქვს ყველა მიმართულებაზე დედლაინები გაწერილი. ჩვენ გუნდს აქვს მხოლოდ და მხოლოდ. რატო? იმიტომ რომ მენეჯმენტ შეიძლება სამი პრინციპით დაისახე მიზანი, გაახეთე სამოქმედო გეგმა და მესამე განსაზღვრე დედლაინები, საბოლოო ვადები. თუ ვადა არ აქვს განსაზღვრული, ეხლა 800 ავტობუსი რო ერთ დღეში არ შემოვეხლა, ისე არა, თითეული პროექტის რეალიზების ვადა. ყველა მიმართულებით, მე აუცილებლად მოგაწვდით ეხლა ჩვენს ფლაერს რა. ამბობთ რომ სიტყვაზე შეიძლება ნაკადების მოწესრიგება ურბანისტიკაში ცოტათი ვერკვევი და ამიტომ მაგიტო გეკითხებით. როცა ქალაქის ორი ნაწილი ერთმანეთთან შეერთებული, გეგმით შეიძლება პროცესის ოპტიმიზირება, რომ რისი გაკეთება შეუძლია ამ ქალაქს ოპტიმალურად მოქცეს ის, მაგრამ ის რომ რაღაც ახალი შესაძლებლობები შეძინო, პრინციპულად ახალი შესაძლებლობები. ახალ შესაძლებლობებს გეტყვით ერთი წუთით ზუსტად აი ამ ნაკადების მართვის სისტემას რო გეგმავ, მე გეუბნება რომ აი აქ მე მჭირდება რაღაც ახალი, ხო? სადაც გაქვს პრობლემა. მე მაგალითად ვფიქრობ, არ ვიცით, უკაცრავად მე არ ვეთანხმები მაგ იმას, იმიტომ რომ არც ერთი მე ნანახი მაქვს ეს დოკუმენტაცია, არც ერთი არ ეფუძნება დეტალურ შესწავლას. ვებხვი და მოყმინდა ხიდიო, რომ უნდა გაკეთესო. სამტრედიის ქუჩაზე რო გადავა და მე იქეთ ზემოთ რო დააცხრება უზარმაზარი საცობი. ამის დათვლა სადმე ნანახი გააქვთ? არ არის ეს დათვლილი. არა, ბოდიში ხიდის პროექტია გაკეთებული და არა ის რომ აქედან ნაკადი. არა, ერთი პრინციპზე საუბრობ. ხო და მაგას ორი ნაწილი რაღაც თუნდა. აი ნახეთ რას ვამბობ. ქალაქის ორი ნაწილი რაღაცით უნდა შეერთდეს. ეს არ ნიშნავს რომ ხიდი უნდა გავარჭო ეხლა მაინც და მაინც ამ ადგილზე. რატო? იმიტომ რომ ჯერ უნდა დავთვალო ეს ამ ადგილზე ხიდს რომ დავდგავ, რა მანქანების ნაკადს წამოიყვანს, რა ნაკადს მაძლევს ზემოთ. ამას ვამბობ რომ ეს სისტემა არ არსებობს ქალაქში. ამიტომ ვამბობ რომ ყველა პროექტი რომელიც დღეს არის 5 ხიდი უნდა, 3 ხიდი უნდა, ეს არის ბელეტრისტიკა. არ ეფუძნება არანაირ სოლიდურ კვლევას, რომელიც ჩვენ გვეტყოდა რომ რამე გავაკეთოთ. რაც შეეხება მტკვარს, მტკვართან დაკავშირებით მეც ვფიქრობ, რომ 2-3 რესურსი აქვს მტკვარს. პირველი, რა თქმა უნდა, სამი საკითხია. პირველი უნდა გასუფთავდეს, იმიტომ რომ იუსტიციის სახლსაც რო ვაშენებდით, ერთ-ერთი მთავარი პრობლემა გქონდა მტკვრის და დაშრობის დროს საშინელი სუნი მოდის რა და ფეკალიები ჩაედინება, ეს აუცილებლად გასაკეთებელია. მე ვფიქრობ, რომ KfW აკეთებს ხოლმე ასეთ პროექტებს და ნებისმიერმა რომ მოინდომოს უპრობლემოდ გააკეთებს. ამის ფინანსების პრობლემა არ არის. მეორე მნიშვნელოვანი საკითხი არის მტკვარი როგორც სატრანსპორტო სისტემის ნაწილი, ანუ აკვაბუსების სისტემის განვითარება. და მესამე არის ასევე მტკვარის შიდა ზონებზე შესაძლებელი არის საფეხმავლო ბილიკების გაკეთებაც. შეიძლება მთლიანად არა, მაგრამ თქვა ძველი ქალაქის მანძილზე მაინც, რომელიც სრულიად ახალ ხიბლს მისცემს ქალაქს. მე აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ ჩვენ აბსოლუტურად მოშორებული ვართ დინარს. არა და ყველგან პირიქით სარეკრეაციო ზონა, ჯანსაღი ადგილი, ასე ვთქვათ, სუფთა ადგილი იქ არის. რაც შეეხება გამწვანებასაც გეტყვით. აი ყველა საუბრობს ძალიან მოკლედ. გამწვანება ყველა ამბობს, რომ ხეები დავდგოთ. რა თქმა უნდა დავდგოთ ხეები, მაგრამ რამდენ წელიწადში გაიზრდება ეს ხეები? გაიზრდება 5 წელიწადში, 10 წელიწადში მოგცემს ჟანგბადს. ჩვენ ეხლა გვაქვს გადასარჩენად გვაქვს საქმე, რომ მის ნაწილში საუბრობს, რომ რამდენ წლიანი ხეები უნდა დაირგოს, ამიტომ დავაკეთებ. ხო და ხეებზე არა მაქვს ლაპარაკი. ჩემი პასუხია, რომ ჩვენ აქ 5 ურბანული ინოვაცია არსებობს ზუსტად გამწვანებაში, მაგალითად $25,000 ჯდება ერთი მწვანე გაჩერების ინსტალაცია, რომელიც 275 ხის ჟანგბადს, ანუ ხავსი აქვს, ჟანგბადს გამოყოფს და მიკრონაწილაკებს სწრაფად შთანთქავს. ჩინეთში არის ახლა რაც გაუშვეს უკვე ეს არის სახურავის გამწვანებები, მოვლა უმარტივესი და სწრაფად იღებს ჟანგბადს და შთანთქავს ამ გამონაბოლზე. რა თქმა უნდა, ეს აუცილებელია, იმიტომ რომ ჩვენ სწრაფად გავასუფთავოთ ჰაერი და მივიღოთ ჟანგბადი. მოდი ჯოზეფთანაც გადავიდეთ პრინციპში. ამით არის განსხვავება ჩვენი პროგრამა ყველასგან. ყველაზე მეტად ჯოზეფი და დაიჩაგრა. შეიძლება ხო თქვა დაახლოებით რამდენი გაჩერება დაგვჭირდა 3 კვადრატული მეტრია ერთ სულ მოსახლეზე, როცა საშუალო არის 25 კვადრატული. ხე არის 4 ადამიანი. დათვლილი გვაქვს ეს ციფრები. 285 ხე გამოდის უკვე ეს არა 1200 ადამიანი. პრინციპში პირდაპირ შეიძლება მოგისმენო. მე ხდები რომ მე არა ვარ მერობის კანდიდატი და მე მაქვს ჩემი საკუთარი პრობლემა და თან ერთ კონკრეტულ ოლქში ვიყრიკენჩ და მე ჩემია ამ თემებზე ჩემს შეხვედრაზე ვისაუბრო. რაც შეეხება მტკვარს აუცილებლად უნდა გასუფთავდეს ეს აუცილებელია რომ დავიბრუნოთ ქალაქს ისტორიული, ასე ვთქვათ,
ნაწილი, ეს ნაწილი რაც არის მტკვარი, მან არის შესაძლებლობა რომ შექმნათ რეკრეაციული ზონები, მაგრამ მეთი მინდა ვთქვა რომ რანაირ რეკრეაციულ ზონებზე არის საუბარი. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს რეკრეაციული ზონები არ იყვნენ ასე ვთქვათ კაფეების ბუდე, სადაც რიგითი მოქალაქე ვისაც არ აქვს 100 ლარი ჯიპეში, რომ მან შეიძლება იაროს და ისარგებლოს და მოიხიბლოს იმ სივრცეზე. სადგესახებად ასეთი ადგილები. სად არის ესეთი სად გააკეთებდით თქვენი ნავთქვაში დეპუტატებში სად იქნებოდა ინიციატივა? შეიძლება საბურთალოს დაკავშირი ამის კერძო სექტორი უნდა იყოს ამ შემთხვევაში აქტიური თუ თქვათ ადგილობრივი ხელისუფლების ვალდებულება უნდა იყოს ასეთი ზონების მოწყობა? ეს უნდა იყოს მუნიციპალიტეტის ვალდებულება, რა თქმა უნდა, კერძო სექტორის ჩართულობა არის აუცილებელი, გვჭირდება კაფეები, რა თქმა უნდა, მაგრამ არ უნდა გახდეს კაფეების ბუდი, ხო ხდებით, მაგალითად, აღნიშნებელის ახალი ნაწილი საფეხმავლო ნაკვეთი, ხო? ჩვენ დაგვიდეს მაშინ რეკრეაციული საჯარო სივრცე, მაგრამ ახლა დღეს თეობით მე როგორც ბოლოს რო ვიყავი, დაცვა დგას მან. ანუ რანაირი საჯარო სივრცე ეს მოლი გახდა. რანაირად უნდა შეძლო ამ შემთხვევაში რომ დაიცვა ეს ადგილი თუნდაც რომელიმე კერძო მესაკუთრის საკუთრებაში თუ კაფეების მასიური გახსნისგან ამ მსგავსი სხვა. მე როგორც ვიცი, კანონმდებლობის მიხედვით იქ არის თითქმის ყველა შენობა კულტურული მემკვიდრეობის ობიექტი და კანონის დარღვევა, როდესაც არის აი რა ქვია მაგას, აი აღმაშენებელ კი, რა თქმა უნდა, აი რაღაც შენობებს თუ ნაგობებს რო აგებენ ხოლმე, ხო? ეს არ შეიძლება და ეს არის რა, ყველა მეუბნება აქ საქართველოში უნდა იცოდე ერთი რამ ჯოზეფ, რომ კანონი არ კანონობს და კანონი უნდა იკანონოს და რა თქმა უნდა და ყველა ამას ითხოვს, ხო? ჩვეულებრივი ელემენტარული რაღაცა და მე ეჭვი მაქვს რომ ბრიტანეთში რო დარჩენილიყავით და როცა იყავით ლეიბორისტული პარტიის მომხრე იქნებოდით სავარაუდოდ და არა კონსერვატორები. არ მგონია რომ აქ ლეიბორისტული პარტიის აქ არა იქ ბრიტანეთში. კი. კიდევ თუ შეიძლება ეს დავამატებ მეც ალეკოსნარი მინდა ვთქვა რომ ყველა უნდა მივიდეს არჩევნებზე. მე ხმა არ უნდა მოვიღოთ თუ არ მივალთ არჩევნებზე, ეს არის ჩვენი ელემენტარული მოქალაქეობრივი ვალდებულობა, ყველა უნდა მივიდეთ არჩევნებზე აუცილებლად. ამიტომ შეგიერთები, წარმატებას უსურვებ ყველა კანდიდატს ამ სტუდიაში ყოფსაც და არა მხოლოდ ამ სტუდიაში ყოფს. მადლობა ზაზა, ძალიან სწორად რო გვაქვს და მოკლე რეზიუმეებსაც და გავიდეთ რეკლამაზე. პრინციპში შეგვიძლია მე აღარც დავამატო არაფერი და პირდაპირ გავიდეთ რეკლამაზე. გავიდეთ მაშინ რეკლამაზე, რამდენიმე წუთში დაგებოდეთ. არჩევნებზე ბევრი ადამიანი უნდა მივიდეს, რაც კარგია. ახლა ვერ მოჩვენე. კომპანია itechnic განათლების სფეროში კიდევ უფრო აქტიურად იწყებს მუშაობას, რაც გულისხმობს ახალი ტექნოლოგიების დანერგვას საგაკვეთილო პროცესში. ამ კუთხით itechnic-ის ინიციატივით კომპანია Apple-ის წარმომადგენლებმა ქართულ მასწავლებლებს როგორც თეორიული, ისე პრაქტიკული ტრენინგ კურსიც შესთავაზეს. პრეზენტაციის დეტალები ანუკა ჯოხაძის სიუჟეტში ვნახოთ და შემდეგ უკვე სტუმრებთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. ჩვენ ვცდილობთ შთავაგონოთ მოსწავლეებს სწავლა. ვართ მოტივირებული, რომ გავაკეთოთ საუკეთესო მსოფლიოსთვის და დავეხმაროთ მასწავლებლებს, რათა მათ სწორად დაინახონ მოსწავლეების შესაძლებლობები. მე ვერ წარმომიდგენია მთელს მსოფლიოში სხვა კომპანია, რომელიც Apple-ის მსგავსად ზრუნავს ამ საკითხზე. სწორედ სწავლის პროცესში ტექნოლოგიების როლის გაზრდის მიზნით Apple-მა itechnic-ის პარტნიორობით საქართველოში წამყვან კერძო სკოლების დირექტორებსა და მოწვეულ სტუმრებს სასწავლო ტრენინგი ჩაუტარა. როგორც itechnic-ის წარმომადგენლები ამბობენ, მსგავსი სახის პროექტი ამერიკასა და ევროპულ ქვეყნებში უკვე წარმატებულ პრაქტიკად იქცა, ხოლო საქართველოში ეს პირველი შემთხვევაა, როცა Apple-ის ტრენერები ქართულ აუდიტორიასა და საგანმანათლებლო სფეროს წარმომადგენლებს უზიარებენ ამერიკულ და დასავლურ გამოცდილებას. დღეს ტექნოპარკში გაიმართა პრეზენტაცია Apple-ის სასკოლო განათლებაში. პრეზენტაციას ესწრებოდნენ წამყვანი სკოლის დირექტორები და ესე თქვათ მოწვეული სტუმრები. სტუმრად ყავდა Apple-ის ტრენერები, რომლებმაც მოწვეულ სტუმრებს და ჩვენ გაგვიზიარეს ევროპული და ამერიკული გამოცდილება განათლებაში. საუბარი იყო ტექნოლოგიებზე და ტექნოლოგიების დახმარებით თუ როგორ უნდა გახდეს სწავლება უფრო ინტერაქტიული, საინტერესო და ნაყოფიერი.
უკეთესი მომავლის შექმნა სწორედ ამ ფრაზით იწყებს თავის პრეზენტაციას კომპანია Apple-ის წარმომადგენელი. ტრენერი ყურადღებას ამახვილებს ტექნოლოგიებსა და ტექნიკის როლზე განათლებაში. მისთვის მნიშვნელოვანია, რომ ფეხი ავუწყოთ თანამედროვე მსოფლიოს, რათა სწავლა გახდეს ბევრად უფრო ეფექტური, ინტერაქტიული და საინტერესო, რის შემდეგაც მომავალი თაობა მიიღებს იმ განათლებას და უნარებს, რომელიც დაეხმარება დააკმაყოფილოს გლობალური სამუშაო ბაზრის მოთხოვნები. ჩვენ ვცდილობთ, რომ ვასწავლოთ ჩვენს მასწავლებლებს თუ როგორ გამოიყენონ ახალი ტექნოლოგიების სწავლების პროცესში და როგორ ჩაანაცვლონ უკვე ტრადიციული განათლების პროცესი უფრო ახალი თანამედროვე სტილით, რომელსაც მომავლამდე მივყავართ. რაც შეეხება itechnic-თან თანამშრომლობას, არსებობს იმაზე ბევრად მნიშვნელოვანი საკითხები, ვიდრე მხოლოდ ტექნოლოგიების მიტანა საკლასო ოთახში. სწორედ ეს ტექნოლოგიები უნდა გახდეს გაკვეთილის მნიშვნელოვანი ნაწილი. მე ვფიქრობ, რომ კომპანია ამ კუთხით მნიშვნელოვან ნაბიჯებს დგამს, რადგან ინვესტიცია სწორედ განათლებაში დებს. ქართველ მასწავლებლებს თავისი გამოცდილება აზერბაიჯანის საერთაშორისო სკოლის წარმომადგენელმაც გაუზიარა. მისი თქმით, ამ სკოლაში უკვე დიდი ხანია ინერგება პრაქტიკა, რომელიც გულისხმობს საგაკვეთილო პროცესში ტექნიკასთან მუშაობას. აზერბაიჯანის სკოლაში მოსწავლეები აღჭურვილები არიან აიპადებითა და კომპიუტერებით, რაც მათ სწავლის მიმართ ბევრად უფრო მოტივირებულს ხდის. პრეზენტაციაზე თეორიულ ნაწილთან ერთად მისული სტუმრები პრაქტიკაშიც გაეცნენ მუშაობის პროცესს. ბოლო 5 წლის განმავლობაში ჩვენ ვუძღვებოდით პროგრამას, რომლის მიხედვითაც დაბალი კლასის მოსწავლეებს ჰქონდათ iPad-ები, ხოლო მაღალი კლასისას საკუთარი ლეპტოპები. იმ დროს ჩვენ მუშაობდით ადგილობრივ კომპანიებთან, რომელიც ამ კუთხით ხელს გვიწყობდა და მე დარწმუნებული ვარ, რომ itechnic-ი საქართველოსთვის იქნება ისეთივე კომპანია, რომელიც ისევე შეუწყობს ხელს ადგილობრივ სკოლებს, როგორი ხელშეწყობაც ჩვენ აზერბაიჯანში გქონდა. კომპანია itechnic-ი ქართულ ბაზარზე უკვე 6 წელია ოპერირებს, როგორც ტექნიკის მენეჯმენტი ამბობს, მნიშვნელოვანია მსგავსი აქტივობების ჩატარება, რათა კიდევ უფრო გაიზარდოს თანამედროვე ტექნოლოგიების როლი საგანმანათლებლო სივრცეში, რომელიც ხელს შეუწყობს მოსწავლეთა მეტ ჩართულობას სასწავლო პროცესებში. დღისდღე განათლების თემით დავიწყეთ და გადავადეთ უკვე მაღალ ტექნოლოგიებზე. ახლა ირაკლი ქირიასთან, itechnic-ის მარკეტინგის მენეჯერთან და სალომე გუგეშაშვილთან, itechnic-ის აღმასრულებელ მენეჯერთან გავაგრძელებთ საუბარს. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში მინდა ვიკითხო, რატომ გადაწყვეტეთ, რომ ამ მიმართულებით წასულიყავით, ტექნიკის მაღაზია განათლების სფეროში გადაერთეთ და გადაწყვეტეთ, რომ თავადად დაგეხარჯათ რესურსი, ინტელექტუალური, ფინანსური და ასე შემდეგ და ამ ფორმით ყოფილიყავით განათლების სფეროში მონაწილეები, გამხდრები. ანუ რა იყო გადაწყვეტილების მიზეზი? გამარჯობა, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. უპირველეს ყოვლისა მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი კომპანია ნამდვილად 6 წელია ეწევა Apple-ის პროდუქციისა და აქსესუარების რეალიზაცია, პოპულარიზაცია საქართველოში და ყველაზე მთავარი, რატომაც ჩვენ ეს გადაწყვეტილება მივიღეთ, არის ის, რომ ჩვენს უკან დგას მსოფლიოში ყველაზე მსხვილი ბრენდი Apple, რომლის ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება სწორედ განათლებისთვის ხელშეწყობა არის. რა თქმა უნდა, ეს როგორც სკოლებში, ასევე უნივერსიტეტებში. ჩვენ გასულ კვირას ასე ვთქვათ, ჩავეტარეთ ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი პრეზენტაცია, რომელზეც მოწვეულნი იყვნენ კერძო სკოლის დირექტორები, წარმომადგენლები სკოლის აგრეთვე და მათ ნამდვილად ძალიან საინტერესო ინფორმაცია მიიღეს. აქვე მინდა აღვნიშნო ის ფაქტიც, რომ სკოლებიდან უკვე დაინტერესება საკმაოდ მაღალია, რამოდენიმე სკოლასთან უკვე დაწყებულია მოლაპარაკება და ვფიქრობთ, რომ ჩვენი კომპანია ძალიან დიდ როლს ითამაშებს განათლების მიმართულებით ამ კუთხით. იქნება თქვენთვის ახალი ბაზრის ათვისების შესაძლებლობა და მეორეს მხრივ ის ტექნიკა, რომელიც უკავშირდება ახალი ტექნოლოგიებით სწავლების მეთოდებს, რომელიც ახალი გამოწვევა აღმოჩნდება სკოლებისთვისაც. რა არის განსაკუთრებული და რის შესაძლებლობას იძლევა, მიუხედავად იმისა, რომ კომპიუტერი და თქვა iPad-ი არავის არ არის თქვა რაღაცა სიახლე მეთოდეს კერძო სკოლების მოსწავლეებსაც, სადაც გადასახადი მაღალი არის და მათ აქვს მით შობლებს შესაძლებლობა, რომ შვილი უზრუნველყოს შესაბამისი ტექნიკით. რა სიახლეს შესცენს სწავლის პროცესში ტექნიკით აღჭურვა უკვე დამატებით. მეც მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. იცით რა არის დღევანდელ მსოფლიოში უკვე განათლება და ტექნოლოგიები უკვე აღარ არის რაღაც სხვადასხვა სფერო, ესე ვთქვათ. პირიქით, დღევანდელ მსოფლიოში უნდა მოხდეს ის, რომ ტექნოლოგიების დახმარებით უნდა გამარტივდეს განათლება, უნდა გახდეს უფრო მეტად ინტერაქტიული. ვაპირებთ, რომ ვიმუშაოთ აი ორი მიმართულებით. ერთი არსებული საგნები, რაც არსებობს, ეს საგნები უნდა გახდეს უფრო საინტერესო, იმით, რომ ყველაფრის ვიზუალიზაცია, ბავშვმა თვითონ უნდა შექმნას რაღაც ისტორიული ფაქტები, ბიოლოგიურ, ქიმიურ პროცესებს და
დააკვირდეს ანიმაციით და ასე შემდეგ, რომ უფრო საინტერესო იყოს როგორც ბავშვისთვის, ისე მასწავლებლისთვის და პროცესი წავიდეს საინტერესო. მეორე მიმართულება მსოფლიო ბაზარზე, ანუ სამუშაო ბაზარზე უკვე არსებობს რაღაც გარკვეული მოთხოვნები, ანუ მაგალითად დეველოპერის დღეს ძალიან მოთხოვნადია დეველოპერის პროფესია, ხო? ანუ ყველა სჭირდება რომ აპლიკაცია შეუქმნას, რაღაც კომპანიებს უქმნიან აპლიკაციებს და მე გავუმართავენ და ასე შემდეგ. სასწავლო დაწესებულებებმა თუ არ მისცეს გარკვეული უნარები და განათლება ამ მიმართულებით, როგორ შეიძლება ქართველმა მაგალითად ბავშვმა და შემდეგ სტუდენტმა თუ მოზარდმა დააკმაყოფილოს ბაზრის მოთხოვნები, ხო? ჩვენც გქონდა შემთხვევა, რომ გარკვეული მიმართულებით ხშირად გვიწევს საზღვარგარეთ მოძიება კადრის, იმიტომ რომ ადგილობრივ ბაზარზე საჭირო განათლების და უნარების მქონე ესე ვთქვათ ადამიანებს ვერ ვიძიებთ და რატომ უნდა იყოს ესე, როცა შეიძლება რომ ზუსტად ქართველმა დააკმაყოფილოს როგორც ადგილობრივ ბაზარზე, ისე თუნდაც გლობალურ ბაზარზე ეს მოთხოვნები. სკოლის წარმომადგენლების მხრიდან ინტერესი რა მიმართულებებზე იყო? თქვენ ისაუბრეთ, რომ უკვე არსებობს კონტაქტი, რომელიც გარკვეულ შემთხვევებში დარწმუნებულია, რომ დასრულდება კონკრეტული შედეგით, კონტრაქტებით უკვე და ასე შემდეგ. ამ კონტაქტების საფუძველზე რაზე არის მოთხოვნა, რა მიმართულებით არის ინტერესი? აქვე მინდა აღვნიშნო ის ფაქტიც, რომ ეს პროექტი itechnic-ისთვის არ არის მხოლოდ კომერციული დაინტერესების პროექტი. ჩვენ ძალიან დიდი ენთუზიაზმით ვუყურებთ ამ პროექტს და ვფიქრობთ, რომ ნამდვილად დიდ როლს ვითამაშებთ. როგორც აღნიშნეთ, სკოლებისგან არის დაინტერესება, ისინი მათ სურთ, რომ სწორედ ეს ტექნოლოგიები, iPad-ები და iPad-ებით სწავლება დაენერგონ თავიანთ სკოლაში. ამისი მთავარი აზრი ის არის, რომ ან ციფრული ტექნიკისკენ სწრაფვა დღევანდელ ახალგაზრდებს ისედაც გააჩნიათ. ჩვენი მთავარი მიზანი არის ის, რომ მათ სწორად გამოიყენონ ციფრული ტექნიკა, ინტერნეტი და ეს ყველაფერი დაუკავშიროს სწავლების პროცესს. ლექცია, რომელიც გაიმართა ტექნოპარკში, იყო ერთადერთი, თუ მომავალში კიდევ უნდა ველოდოთ გადამზადებთ, რომ მასწავლებლების მხრიდან საერთოდ იქნება ინტერესი და საჭიროებაც ამავე დროს, რომ სანამ მოსწავლეებს რაღაც ცოდნას მისცემენ, მათაც გაიარონ გარკვეული გადამზადებები. როგორ გეგმავთ ამ კურსების შეთავაზება სკოლებისთვის და ვინ იქნებიან ამ შემთხვევაში პედაგოგები? გეტყვით, ესე იგი ჩვენ ძალიან აქტიურად გვაქვს ეფლთან მოლაპარაკებები, მათი მხრიდან რა თქმა უნდა ეს ინიციატივა იყო, რომ და ისინი კარგად ხვდებიან იმ ფაქტს, რომ მასწავლებლების გადამზადება საკმაოდ რთული და შრომატევადი პროცესი იქნება და მათ პირობა აღგვითქვეს, ესე ვთქვათ, რომ გვეწევიან კიდევ ეფლის ტრენერები მასწავლებელთა დატრენინგებისათვის და სწავლებისათვის. კიდევ უნდა ველოდოთ საინტერესო ამბებს. რა შეგვიძლია კიდევ ვთქვათ ამ პროექტის შესახებ? რა გათვლა გაქვთ თქვენ, რას ელოდებით, რომ მიიღოთ და რამდენ ხანში დაახლოებით ეფექტიანობა შეგვიძლია რომ გავზრდოთ? კი ბატონო, მინდა დავუბრუნდე ერთ საკითხს, როცა თქვენ თქვით, რომ კერძო სკოლები, ჩვენ არ ვფიქრობთ, რომ კერძო სკოლებით უნდა შემოვიფარგლოთ, იმიტომ რომ უბრალოდ ეს ჯერ უნდა დაინერგოს და შემდეგ რომ მომავალი აქეთ მედის, ხო? თუ ჩვენ არ აუწყობთ ფეხს თანამედროვე ტექნოლოგიებს, ჩვენი თუ საჯარო სკოლის მოსწავლეებმა რატო ვერ უნდა აუწყონ ესე ვთქვათ ფეხი. ამის საშუალებას გეტყვით ეხლავე, გეტყვით ეხლავე, ჩვენ ამის თქმის იმედს გვაძლევს ის, რომ ეფლი არა მხოლოდ გვეუბნება, რომ მოდით თქვენ ეს iPad-ები გვაქვს და მივცეთ კერძო სკოლებს და შემდეგ აყვდა, არამედ გარკვეული სახის ინვესტირებასაც გეკმავს. ანუ ეს არ იქნება ის იმ თანხებთან დაკავშირებული, რა თანხებს ახლა თქვენ წარმოგედგინათ. ანუ ჩვენს უკან სწორედ როგორც ალმემ აღნიშნა, დგას ეფლი, რომელიც გარკვეულ ინვესტირებას განახორციელებს და ყველაფერი იქნება სპეციალური ფასი. რატომ ეფლი ამ შემთხვევაში, როცა შესაძლებელი არის სხვა ტექნიკის არჩევაც და ნაწილობრივ მივიღე პასუხი, მაგრამ მაინც დავსვა ამ კითხვას და ორივეს პასუხი მინდა რომ მოვისმინო. რატომ უნდა ისწავლოს ბავშვმა მაინც და მაინც ეფლით, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მომწონს და კმაყოფილი ვარ არაჩვეულებრივი. კი ბატონო, იცით რატო პირველ რიგში ერთი მიზეზი ვთქვით, მეორე მიზეზი ის არის, რომ Apple-ს აქვს ეს პროექტი, საერთოდ ეს არ არის მაგალითად სატესტო რეჟიმში წამოსული პროექტი, ხო? ამერიკასა და ევროპაში ეს პროექტი უკვე თანერგილია დასავლურ ქვეყნებში, სადაც უკვე გარკვეული კვლევებიც არსებობს, რა შედეგებს აღწევენ სკოლები, რამდენად უფრო მეტი პოპულარობით სარგებლობენ, ბავშვების გაკვეთილებზე დასწრება პროცენტულად საკმაოდ გაიზარდა, გაცდენების რაოდენობა მოიკლო, აკადემიური მოსწრება გაიზარდა, ეს სტატისტიკა უკვე რაც არსებობს. აქედან გამომდინარე ეს პროექტი უკვე როგორც გითხარით არის გამოცდილება და ამ მიმართულებით საქართველოში მუშაობაც სატესტო რეჟიმში არ იქნება და მოგცემ საშუალებას, რომ უკვე დამუშავებულ პროექტს დაუნერგოთ საქართველოში. თქვენი შემაჯამებელი ნაწილიც რატომ ეფლი ამ ვფიქრობ, რომ ეფლი მსოფლიოში არის საუკეთესო ბრენდი. პირადად ჩემი მოსაზრებით, იმედია თავს არ მოვახვე Windows-ის და PC-ის მოყვარულებს. ვფიქრობ, რომ ეფლი თავის მომხმარებელს თავაზობს ყველაზე ძლიერ პლატფორმას, ესე ვთქვათ, რომლის მეშვეობითაც ნებისმიერი სამუშაოს შესრულება შესაძლებელია ძალიან მარტივად და ეფექტურად. ეს შემთხვევა, როცა მე დამატებით კითხვებს აღარ
გახდავს, იმიტომ რომ სრულად Apple-ის მომხმარებელი ვარ, ბევრი ბიზნესის გამო Macintosh-ის თქვათ გარკვეული პლუსების გათვალისწინებით. მადლობა თქვენ, დარწმუნებული რომ კიდევ ბევრ საინტერესო სიახლეს მოვისმენთ, მათ შორის ამ პროექტის გარშემო ირაკლი ქირიას itechnic-ის მარკეტინგის მენეჯერს და სალომე უგეშაშვილს itechnic-ის აღმასრულებელ მენეჯერს მასპინძლობით საქმიან დილაში. კიდევ ერთხელ უნდა ვნახოთ გრძელვადიანი ამედის პროგნოზი, მით უმეტეს უქმეები მოდის და დარწმუნებული ვარ ბევრს გაინტერესებთ ამ ოქტომბრის ბოლოსკენ როგორ დღეებს უნდა ველოდოთ და მცირე რეკლამის შემდეგ ბრუნდებით ლიკა ქარდავასთან ერთად, რაც განსაკუთრებით მახარებს, ასე რომ დაგველოდეთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. რეკლამის შემდეგ გადაცემის ბოლო ნაწილში მიხარია რომ დღეს ლიკა ქარდავას ვაანონსებ დეველოპერულ რუბრიკას საქმიანი დილას მცირე პაუზის შემდეგ პროფეტი ჯორჯიოჯის დამფუძნებელი და მმართველი დაუბრუნდა და ეთერში ქეთი ადეიშვილს King David-ის მარკეტინგის და გაყიდვების დირექტორს და ნინი მარიამიძეს King David-ის მარკეტინგის სამსახურის უფროს მასპინძლობს ლიკა დილა მშვიდობის წარმატებულ ეთერს გისურვებ მოკლე პაუზის შემდეგ და ჩვენს მაყურებელს ვეთყვი რომ ის ყოველკვირა ისევ იქნება საქმიანი დილით ჩვენთან ერთად ასე რომ წარმატებები და დღეს ვიწყებთ. ძალიან დიდი მადლობა ანი წარდგენისთვის მივესალმები მაყურებელს დიახ ვიწყებთ ახალ სეზონზე უძრავი ქონების რუბრიკას ახალი თემებით და შემართებით მიხარია რომ ჩვენი პირველი ასე ვთქვათ რუბრიკა კი სტუმარია King David-ი დეველოპერული პროექტი რომლის ჯამური ბიუჯეტი $70 მილიონ შეადგენს საინვესტიციო ბიუჯეტი ეს არის კომპანია რომელიც ამკვიდრებს ქართულ დეველოპერულ ბაზარზე მშენებლობის ახალ სტანდარტებს კერძოდ ცათამბჯენების მშენებლობის მიმართულებით ამას გარდა 5 ვარსკვლავიანი ცხოვრების წესს და რაც მთავარია მინდა აღნიშნო რომ აი ეს ტენდენცია პირდაპირ პროპორციულად მიყვება გლობალურ ტენდენციას კერძოდ უძრავი ქონება აღარ განიხილება როგორც ასე ვთქვათ ფინანსური აქტივი მხოლოდ არამედ როგორც პროდუქტი და მომსახურების არეალი თუ რა მომსახურების არეალს თავაზობს ახალი ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებული destination-ი King David-ი თბილისში ამის შესახებ მართველი გუნდი მოგვახსენებს ქეთი ნინი ძალიან დიდი მადლობა რომ ჩვენი სტუმრები ხართ და ასე ვთქვათ ჩაგვაყენებთ საქმის კურსში რა ხდება King David-ში რა სიახლეებს გვთავაზობთ რა ეტაპზეა მშენებლობა ასე ვთქვათ სამუშაოები უკვე ექსპლუატაციაში შევიდა თქვენი ობიექტი ამ ეტაპისთვის ძირითადი სამშენებლო სამუშაოები უკვე დასრულებულია 27 ივნის King David-ის მრავალფუნქციური კომპლექსი ექსპლუატაციაში იქნა მიღებული ბიზნეს ცენტრი დაბალი კოშკი უკვე ოპერირებს ზაფხული და რაც ხება საცხოვრებელ ნაწილს ძირითადი სამშენებლო სამუშაოები მანდაც უკვე დასრულებულია მიმდინარეობს სადარბაზოების რემონტი ჩვენი მაცხოვრებლები აკეთებენ რემონტს თავიანთ რეზიდენციებში მაცხოვრებლების ლობი მზად არის და ხშირად უკვე ჩვენ სტუმრებს მანდღებულობთ და 1 დეკემბრიდან უკვე ველოდებით მაცხოვრებლების გადმოსვლა შესაბამისად ახალ წელს ჩვენი მობინადრეები უკვე არაჩვეულებრივ სახლში შეხვდებიან ქეთი ბოლო კვლევების თანახმად რომელიც კოლეჯ ჯორჯიამ გამოაქვეყნა ეს ეხება 2017 წლის პირველ ნახევარს
ნახევარს. საცხოვრებელი უძრავი ქონების, ასე ვთქვათ, ტრანზაქციები 22%-ით არის გაზრდილი და მათ შორის ახალი მშენებლობების, ასე ვთქვათ, ბინების წილით პროპორციულად არის გაზრდილი. თქვენ შემთხვევაში როგორ არის ეს, ანუ როგორი ტენდენციებია და მაინტერესებს ასევე გლობალურ ტენდენციას თუ გადავხედავთ, ძალიან მძაფრად წამოიწია წინ მილენიალების სეგმენტმა. თქვენ შემთხვევაში როგორი, ასე ვთქვათ, სტატუსი გვაქვს გაყიდვების თვალსაზრისით? ჩვენ შემთხვევაში ახლა რომ გადავხედოთ ბოლო მონაცემებს, პრინციპში გამოყოფილები ვართ, იმიტომ რომ 58% რეზიდენციების გაყიდულია და საინტერესო ისაა, რომ ძირითადი მყიდველები მაინც ქართველები არიან, სადღაც 85% გამოდის ქართველები, დანარჩენი უცხოური ქვეყნის მაცხოვრებლები, თუმცა აქაც უნდა გამოვყო, რომ ესენი არიან მეტწილად ემიგრანტები და ასევე ევროპის ქვეყნის მაცხოვრებლები, ისრაელის მაცხოვრებლები, მექსიკის მაცხოვრებლები და ირანის მაცხოვრებლები. ანუ გარკვეულწილად თქვენ ქართველებს აბრუნებთ თავის ქვეყანაში, უბრუნდებიან ფესვებს. საინტერესოა ისიც, რომ მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ მაღალი საფასო კატეგორია მაინც, იმიტომ რომ პრემიუმული სეგმენტია. გვიხარია, რომ წილი თვითონ ამ პროდუქტის იზრდება, იმიტომ რომ სავარაუდოდ მნიშვნელოვანი ის მომენტიც, რომ საზოგადოების ცნობიერება მატულობს, ის მომენტი, რომ ცხოვრების სტილი და ხარისხი მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, უძრავი ქონების შეძენის შემთხვევაში და ჩვენი მარკეტინგული კამპანიაც ძირითადად ამაზეა მიმართული, რომ მივიტანოთ ეს ძირითადი ფასეულობები. ვფიქრობ, მომხმარებელი უკვე კარგად ხვდება თუ რა არის ძირითადი ატრიბუტები მსგავსი ცხოვრების და გამოდის რომ კონტაქტი დგება ჩვენს მიზნობრივ სეგმენტთან. ანუ თქვენ როგორც საცხოვრებელი ეგრეთ წოდებული ხუთვარსკვლავიანი ლაიფსტაილის დამკვიდრებაში მონაწილეობთ, ასევე გაქვთ ბიზნეს მიმართულება, ბიზნეს თაუერი, რომელიც თავისი ინფრასტრუქტურით და თავის შეთავაზებით ახალ ვთქვათ ეტაპზე გადაიყვანს უძრავი ქონების სექტორს. რაში მდგომარეობს ნინიეს შეთავაზება და რას მოიაზრებს? არის ის რომ King David ბიზნეს ცენტრი, ეს არის პირველი A-კლასის ბიზნეს ცენტრი საქართველოში, რომელიც ყველა საერთაშორისო დონეს პასუხობს. სწორედ ამან განაპირობა ალბათ ის, რომ ყველა საერთაშორისო ორგანიზმი, ყველა შეხმა მაღალი ნათქვამი, მაგრამ უმრავლესობა საერთაშორისო კომპანიებს, რომელიც საქართველოში არიან წარმოდგენილები, სწორედ მოთხოვნა აქვთ, რომ განთავსებულები იყვნენ King David ბიზნეს ცენტრში. ამ ეტაპზე უკვე ოპერირებს 3 კომპანია, ეს არის Samsung Georgia, Samsung-ის ოფიციალური წარმომადგენლობა საქართველოში, Colliersi და PricewaterhouseCoopers. რამდენიმე კომპანიასთან უკვე სრულდება მოლაპარაკების პროცესი, რამდენიმე მათგანთან უკვე სარემონტო სამუშაოებსაც კი ვიწყებთ. ანუ საინტერესო ის არის, რომ გარდა იმისა, რომ თქვათ, ეს არის პრემიუმული სეგმენტი და ასე ვთვლი, რომ კომპანიებისთვის King David ბიზნეს ცენტრში განთავსება უკვე გარკვეულ სტატუსთანაც აღიქმება, ეს არის კომფორტული გარემო, იმიტომ რომ მალე გაიხსნება საკონფერენციო დარბაზი, რომელიც დაახლოებით 100 დელეგატზე იქნება გათვლილი, 2 შეხვედრების ოთახი იქნება, რესტორანი, ტერასით, სადაც შესაძლებელია საქმიანი შეხვედრების გამართვაც, გაზაფხულიდან შემოგვიერთდება დიდი ღონისძიებების დარბაზი დაახლოებით 1000 კვადრატულ მეტრზე არის გაშლილი, სადაც როგორც ფორუმების და კონფერენციების, ასევე ვთქვათ, გამოფენების და პრეზენტაციების მოწყობა იქნება შესაძლებელი. თქვენ უკვე არაერთი ესეთი ხმაურიანი ღონისძიების, ასე ვთქვათ, მასპინძელი იყავით, მათ შორის იყო Mercedes-ის Fashion Week-ი, იყო ვთქვათ, სხვადასხვა ესეთი კორპორატიული ღონისძიებები, ანუ მოთხოვნა ამ მიმართულებითაც უკვე შექმენით, ხო? კი, მოთხოვნა ძალიან დიდია, მიუხედავად იმისა, რომ როგორც გითხარით, ღონისძიებების დარბაზი ეხლა მზად ესე არ არის, ანუ მასპინძლობისთვის და დაგეგმილია, რომ შემდეგ წელს გაზაფხულზე გაიხსნას, ასევე არის 32 სართულზე განთავსებული ჩვენი მომავალი ხუთვარსკვლავიანი რესტორანი, ანუ გამომდინარე იქიდან, რომ მდებარეობა, ხედი, ანუ და თვითონ პროექტი იმდენად საინტერესოა, მოთხოვნა ძალიან დიდია. უკვე ვუმასპინძლეთ დათუნა სულიკაშვილის ჩვენებას, ვუმასპინძლეთ ძალიან მნიშვნელოვან ღონისძიებას ჯეოსელის და პირველად მოხდა 32 სართულზე ამ მნიშვნელოვანი ღონისძიების გამართვა და მოთხოვნა უფრო და უფრო იზრდება. ეხლა უკვე რამდენიმე ღონისძიება არის დაგეგმილი, მათ შორის საახალწლო თემაც განიხილება. ახალ წლამდე უკვე შედგენილია. ძალიან კარგი. ქეთი, მინდა კითხოთ ესეთი რამ. ბოლო პერიოდში თქვენ დაანონსეთ ძალიან საინტერესო პროდუქტი, ეს არის შიდა განვადების და ასევე ბანკის, ასე ვთქვათ, გრძელვადიანი იპოთეკური სესხის პროდუქტი, რომელსაც თავაზობთ თქვენს პოტენციურ მყიდველებს.
გამეთანხმებით, რომ ბანკი არის ერთ-ერთი მთავარი ეგრეთ წოდებული დრაივერი, აი ამ გაყიდვების თვალსაზრისით და მომხმარებლებს ძალიან ეხმარება, რომ ხელმისაწვდომი გახდეს, ესე თუ ის უძრავი ქონება. კონკრეტულად თუ შეიძლება ვთქვათ, რა წინადადებაა ეს ბანკის მხრიდან და რა უპირატესობა აქვს ამ წინადადებას? ხაზს გავუსვამ სამ პროდუქტს ვილაპარაკებ ახლა. ძალიან კარგი ამბავი გვაქვს, რა თქმა უნდა, იმის თვალისწინებით, რომ პროექტი უკვე დასრულებულია და 1 დეკემბერს უკვე მაცხოვრებელს ველოდებით, ჩვენ ახალი გადახდის პირობა შევთავაზეთ ჩვენს მომხმარებლებს. ეს არის გრძელვადიანი 20-თვიანი 0%-იანი შიდა განმარტება. რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენი პროექტი დაინტერესებულ მომხმარებლებს შეუძლიათ ბინის ღირებულების 100% გადაანაწილონ 20 თვეზე. ანუ პირველადი შენატანის გარეშე. პირველადი შენატანი არის, მინიმალური შენატანი არის, თუმცა მაგალითად 70%-ის გადანაწილება შეუძლიათ 20 თვეზე და თანხის არასრული დაფარვის პირობებშიც კი ჩვენ ვაძლევთ შესაძლებლობას, რომ შევიდნენ ჩვენს ბინაში, უკვე მათ ბინაში და იცხოვრონ. ანუ რეალურად თან მზა პროდუქტია, ხო? რა თქმა უნდა, გამოც რომ არანაირი რისკები არ არის, დასრულებულია პროექტი. ჩვენი მთავარი მიზანი რა იყო, რომ რაც შეიძლება მრავალფეროვანი ხელმისაწვდომი პროდუქტი შეგვეთავაზებინა და იყო იპოთეკური პროდუქტი და გაჩნდა შიდა განმარტების პროდუქტი. რაც შეეხება იპოთეკურ პროდუქტს, ეს არის მეორე პროდუქტი, 20 წლამდე ვადიანობის წესხი, ხელმისაწვდომი პირობებით, ასეთ შემთხვევაში 10%-ის გადახდის პირობებში ბანკს შეუძლია 90% დააფინანსოს და ამავე დროს შესაძლებელია განიხილოს შემოსავლების შესწავლის გარეშეც. ანუ გაცილებით გამარტივებული სქემა, რაც პირდაპირ არის მორგებული მაგალითად ემიგრანტებზე. ხო, აი ზუსტად ეს კითხვა მქონდა. საქართველოში მცხოვრებ უცხოელებსა. ნამდვილად, იმიტომ რომ ძირითადად ეს სეგმენტია დაინტერესებული თუნდაც მსგავსი იპოთეკური პროდუქტი, თუნდაც მსგავსი შიდა განმარტების პირობით და მესამე პროდუქტი, რომელზეც ასევე მინდა ხაზი გაუსვა, ეს არის სოლოს მომხმარებლების სპეციალური შეთავაზება, შეიძინონ King David-ში განსაკუთრებული პირობებით. ისინი იღებულობენ ექსკლუზიურ ფასდაკლებას და 6 თვის განმავლობაში ალდაგისგან იღებენ სადაზღვევო პაკეტს ბინასა და საყოფაცხოვრებო ტექნიკაზე. ფიქრობ, ამ ეტაპისთვის საკმაოდ მრავალფეროვანი საინტერესო ოფერია. რაც შეეხება საპროცენტო განაკვეთს ეს ხისეს, თუ შეიძლება ამაზეც რო გითხრა დაახლოებითი ზღურები როგორია და რამდენად კონკურენტული განაკვეთია. მაგალითად, სოლო შემთხვევაში ცალკეულ პროდუქტზე ვიმუშავეთ და რამდენიმე ბინაზე ჩვენ შეგვიძლია შევთავაზოთ 5.4%-დან. ეს წლიური განაკვეთი, არა ეფექტური, არამედ წლიური. წლიური განაკვეთი. ეფექტური ცოტა მეტი გამოდის, სადაც 6-მდე არის, მაგრამ თლიანობაში საკმაოდ მინიმალური საპროცენტო განაკვეთი გამოდის. ფიქრობ, საკმაოდ კარგი პირობაა იმათვის, ვინც საქართველოს ფარგლებს გარეთ ცხოვრობს, რადგანაც ბანკი, ასე ვთქვათ, მათაც განიხილავს კლიენტებად საკმაოდ კარგი პირობებით. ასევე არ შემიძლია არ აღვნიშნო ბოლო პერიოდში King David-ის საერთაშორისო აღიარება International Property Awards-ზე, სადაც რიგით მეორეჯერ ხო, მეორე წელია, რაც თქვენ ზედიზე ღებულობთ ასეთ აღიარებას, როგორც საუკეთესო მრავალფუნქციური კომპლექსი. ნინი, ამის შესახებ თუ მოგვიყვები, ანუ როგორ შედგა ეს კომუნიკაცია და რა კრიტერიუმებით მოხდა King David-ის წარდგენა და შერჩევა საქართველოსთან? ანუ პირველ რიგში მინდა ესე ვთქვათ, კიდევ ერთხელ გავმეორებ და ხშირად ვამბობთ ხოლმე, ანუ International Property Awards გონია რომ King David-დან გამომდინარე, მთელი საქართველო იცნობს. ანუ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და პრესტიჟული ღონისძიება, რაც კი უძრავი ქონების სექტორში ტარდება, ანუ წარდგენილ პროექტებს აფასებს 70-მდე ჟიურის წევრი. წინა წელს ჩვენ მივიღეთ უმაღლესი შეფასება, 5 ვარსკვლავიანი შეფასება, ეს ნიშნავს, რომ King David-ი პასუხობს ყველა იმ მოთხოვნას, რაც უნდა ქონდეს პრემიუმ სეგმენტის პროექტს, საერთაშორისო დონეს, ხარისხს და თავსახელდით საუკეთესო მრავალფუნქციურ კომპლექსად 2016-2017 წლებისთვის საქართველოში. წელს კიდევ ერთხელ მივიღეთ მონაწილეობა. მართალი გითხრათ, ფიქრობდით, მიგვეღო თუ არა, მაგრამ თვითონ ორგანიზატორებისგან იყო ძალიან დიდი სურვილი, გითხრას რომ ანუ ჩვენ პროექტმა აუცილებლად უნდა მიიღოს ამ დაჯილდოებაში მონაწილეობა. შევარჩიეთ სხვა ნომინაცია, ეს არის მაღალსართულიანი საცხოვრებელი პროექტი საქართველოში და ამ ნომინაციაშიც გავიმარჯვეთ. 26 ოქტომბერს დიდი მადლობა, 26 ოქტომბერს იქნება უკვე ოფიციალური დაჯილდოება და ასე ვთქვათ, ჯილდოს მაშინ მივიღებთ. რაც მიხარია, რომ King David-მა საკმაოდ დიდი პოპულარიზაცია გაუწია ამ დაჯილდოებას და ფაქტით სახეზეა, წელს უკვე რამდენიმე კომპანია მიიღო მონაწილეობა, რამდენიმე მათგანმა გაიმარჯვა კიდევაც. ამ პროექტში მონაწილეობა და გამარჯვება ნიშნავს, რომ პროექტი პასუხობს საერთაშორისო დონეს და მგონია, რომ მხოლოდ საამაყოა და სასიხარულოა ქვეყნისთვის, რომ უკვე რამდენიმე პროექტი გვაქვს, ისეთი საერთაშორისო დონის, რომელმაც საერთაშორისო აღიარება მოიპოვა და ულოცავ ყველა კომპანიას ამ გამარჯვებას.
ძალიან სასიამოვნოა ნამდვილად სექტორი ესეთი ასე ვთქვათ გამარჯვებით და ესეთი აღიარებებით წინ მიიწევს. ნამდვილად საინტერესო პროექტია და ახალი თბილისის იერსახეა და ასე ვთქვათ სავიზიტო ბარათი. წარმატებას გისურვებთ პროექტის ბოლომდე რეალიზებაში, ღონისძიებების გამართვაში, ბიზნეს საქმიანობაში და ასე ვთქვათ გააგრძელეთ ხუთვარსკვლავიანი ასე ვთქვათ ცხოვრების წესის დამკვიდრება. ველოდებით მომავალ პროექტებსაც თქვენგან თქვენი ჯგუფისგან. დიდი მადლობა მაყურებელს, რომ დაგვითმოთ დრო, ჩვენ გავაგრძელებთ უძრავი ყველაზე აქტუალური თემების გაშუქებას, როგორც არის ახალი პროექტები, დეველოპერული მშენებლობის ხარისხი, ასევე ქალაქის განვითარების გეგმა, მწვანე მშენებლობა, ყველაფერი ის, რაც სექტორისთვის ძალზედ აქტუალურია და ამ თემების წამოწევა დაეხმარება სექტორს წინსვლაში. ძალიან დიდი მადლობა, რომ გვიყურეთ. მადლობა ლიკა, მადლობა სტუმრებს და მადლობის სერიას მინდა კიდევ ერთი მადლობით შევერთდე. პირველ რიგში მადლობა ჯეოსის დაპატიჟებისთვის და მადლობა King David მასპინძლობისთვის. ნამდვილად არაჩვეულებრივი საღამო იყო მთელი თბილისის ხედით და დარწმუნებული ვარ კიდევ ერთ არაერთ საინტერესო ღონისძიებას უმასპინძლებენ. წარმატებები მათ პროექტის განხორციელებაში და წარმატებები ყველას, ვინც დილა საქმიანად დაიწყო და არა მხოლოდ ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრები კი გააგრძელებენ უკვე ეთერს. ქალების ნარატივით სულ რამდენიმე წუთში 11 საათს ხოთაშორის აქაც King David ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს და ამას კიდევ ერთხელ დარწმუნდებით კიდევ უფრო ცხადლივ. 3 საათზე გელოდებათ საქმის კურსი და რა თქმა უნდა შემაჯამებელი საქმის კურსით დაგიბრუნდებათ 22 საათზე და 45 წუთზე ბექა ბაციკაძე. ხოლო დილის 8-ზე კი ისევ ხვდებით ერთმანეთს ტელეპირველზე. ბედნიერ დღეს გისურვებთ.